რა. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს არის 2025 წლის 20 ივნისი და ნეიტრონის გუნდი თამაშობს ფინალს. გასაგებია. გისურვებთ წარმატებებს, წესები იგივე არის 12 შეკითხვა, სუპერბლიცი და შავი ყუთი. დღეს გექნებათ დამატებითი დახმარებები, 1 წუთი და დარბაზის დახმარება. შესაბამისად შეგიძლიათ გამოიყენოთ ამ წესების დაცვით. სუპერბლიცზე და არ შეგიძლიათ დარბაზის დახმარების და წუთის გამოყენება, შავ ყუთზე არ შეგიძლიათ შეგიძლიათ უпростоრად დარბაზის დახმარების გამოყენება, მაგრამ არ შეგიძლიათ დაიხმარიოთ მოთამაშე, რომელმაც შეადგინა ეს კითხვა თავად. დოქტორის კითხვები არის სუპერბლიცი და შავი ყუთი. შესაბამისად, გუგა ვერ დაგეხმარება დარბაზიდან. გისურვებთ წარმატებებს, ფინალში ყოფნა უკვე არის წარმატება. ყველაზე გუნდს მისურვებთ წარმატებებს. დავიწყოთ ბატონ ნეიტრო, რომელი კითხვა მოვა პირველი? 3. 3 ჩემი საყვარელი. 5 მოვა 5. იქნება 11. მოვიდა ნომერი 4. რა ბედათებსკა შორის მოვიდა. მობილიზება. მობილიზება. კითხავს უსმენ. ყურადღება. 1935 წელს ინგლისელი გამომძიებელი ლორდი ჰარლეი იკვლევდა უცნაურ საქმეს. როცა მსხვერპლის თითებში და ფრჩხილებში აღმოაჩინეს შავი ფერის ნიშნები და ლაქები. მხოლოდ სამედიცინო ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ამ ადამიანებს თითებზე და ფრჩხილებზე ჰქონდათ შავი წვრილი გამტარი ნივთიერება, რომელიც მხოლოდ ერთი პროფესიის ხალხს ახასიათებდა მხოლოდ. მეორე 1935 წელს ინგლისელი გამომძიებელი ლორდი ჰარლეი იკვლევდა უცნაურ საქმეს. როცა მსხვერპლის თითებში და ფრჩხილებში აღმოაჩინეს შავი ფერის ნიშნები და ლაქები, მხოლოდ სამედიცინო ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ამ ადამიანებს თითებზე და ფრჩხილებზე ჰქონდათ შავი წვრილი გამტარი ნივთიერება, რომელიც მხოლოდ ერთი პროფესიის ხალხს ახასიათებდა მხოლოდ. ყურადღება, შეკითხვა. 1 წუთში დაასახელეთ ამ ადამიანთა პროფესია, თუ გეტყვით, ისინი წერენ. დრო. წერენ? ანუ წერენ წერლები არიან. შეიძლება ის ხო არა. სტენოგრაფისტი ბეჭდავი. ბიჭო. ერავი ხო არ შეიძლება. არა, წერენო, კაცო, რამ კერავი. არა, გამტარი ნივთიერება, გამტარი. რომელი ნივთიერება? გრაფიტი არის, ხო? არა, გრაფიტი. წერენ ის გრაფიტი მევარი გამტარია. ხوارეს ხმება ან რაღაც. გრაფიტი არის გამტარი ხო? შეიძლება იყოს. გრაფიტი არის გამტარი. გრაფიტი ვინ წერს? გრაფიტი twin წერს. ფერ რაღაცას კედელზე ან რაღაცას ფერი წერას ეძახი? ისა? რა პროფესია? ხატმწერი? ხო. ხატმწერი შუაში? შავი მაინც ის შენ იმას საუბრობ, აი ქუჩის არტისტები რო არიან. არა, ეფებში არ არის. შეიძლება სტამბაში ხო არ მუშაობდა და იმას ის ტრიას შეიცავს ტრიას. ის კი არა ციფრს წერე, შეიძლება სხვა აი თქვა რომ მას რომ წერენ რაღაცა ისტორიას. თუნდაც ისტორიას აი ხო რო კანახო. არ წერენ ვერსი ხო, არა, ანუ გადასცემდნენ ალბათ უფრო ხო? სტენოგრაფისტები. ან შეიძლება რადისტები, არტისტები. დრო ამოიწურა. დრო ამოიწურა, ბატონო კაპიტანო. სწორმა ვერსიამ გაიჟღერა? მე არ გამიგია სწორი ვერსია. მені აზრი არ აქვს დამოწევი ცუდი პასუხს. ვინ უპასუხებს? მე თვითონ უპასუხებ. ისმეთ? კითხვა გამიმეორეთ შეიძლება. 1935 წელს ინგლისელი გამომძიებელი ლორდი ჰარლეი იკვლევდა უცნაურ საქმეს, როცა მსხვერპლის თითებში და ფრჩხილებში აღმოაჩინეს შავი ფერის ნიშნები და ლაქები. მხოლოდ სამედიცინო ექსპერტიზამ დაადგინა, რომ ამ ადამიანებს თითებზე და ფრჩხილებზე ჰქონდათ შავი წვრილი გამტარი ნივთიერება, რომელიც მხოლოდ ერთი პროფესიის ხალხს ახასიათებდა მხოლოდ. ყურადღება, შეკითხვა. 1 წუთში დაასახელეთ ამ ადამიანთა პროფესია, თუ გეტყვით, რომ ისინი წერენ. იყო სტენოგრაფისტები, ნამა ვერსია. კი ბატონო, რო განმარტოთ სტენოგრაფები, ვინები არიან? ადამიანები, რომლებიც რადისტები არიან, სხედან კრიფავენ ტექსტებს, გადმოცემათ, როცა რაღაცა გადმოეცემათ, იმას წერენ, გადასცემენ, ანუ აპარატთან მუშაობენ, აპარატთან მუშაობენ, ხო? კი ბატონო.
პასუხი მიღებულია სწორი პასუხი. სწორი პასუხი არის კალიგრაფები, ადამიანები, რომლებიც კალიგრაფიაზე მუშაობენ სპეციალურად. როშოშია კალიგრაფია. კალიგრაფები არიან. და გამტარი ნიფტირება შეხია. მელანია თის. ჩხილებში დაღალავთ. მელანი ხوار გადმოდიაი. მაგრამ მაინც კალიგრაფია. მე ხო თქვი მელანი ხوار გადმოდიაი. და просто რო წერენ იმათ ხო მელანი იქნება. კალიგრაფია. არა, სტენოგრაფების სხვა. სტენოგრაფია სხვა რამეა, სტენოგრაფია სხვა რამეა, მაგრამ კალიგრაფების მასიური რატოა კალიგრაფია წერენ? მელანი. მხოლოდ ერთ პროფესიის აქვს 6 ფრჩხილებში და უბრალოდ ადამიანი რომელიც მე ვფიქრობ რომ არა სტენოგრაფების წერენ ანუ ისინი სტენოგრაფი შემიხარი ბეჭდავენო ისინიო არა აქვს მნიშვნელობა მაგრამ სტენოგრაფი მე ვიგულისმე იცი ვინ აი რო შეიძლება კარნახობენ რაღაცა იყო მელანი, იმიტომ რომ დასწრული ქონდა. შავი. არა სტენოგრაფისაც აქვს. გავიარე. შემდეგ კი ბატონო, არა უშავს მეგობრებო. არის მე ვფიქრობ რომ არც ისე რთული შეკითხვა იყო. კეთილ შეკითხოს არა მე ჩვენ კალიგრაფებამდე ვერ მივიდოდი არ მარტივი კითხვა იყო ხონდა ნიკოლაო ვერსია. usam წერალი თქო ვერ გავიხსენე, წერალი თქვი რა რომ კარნახობს და რომ წერს და კალიგრაფია ვერ გავიხსენე სიტყვა. თუ გეთქვამაში წერალი ხო თქვი რომ წერს რომ კარნახობს და usam კალიგრაფია ვერ გავიხსენე. მე მალიქ გამტარი იყო არ ვიცი შო, მოგილეს დაივიწყე. თუთი საკითხვა გადავხაზოთ. კი ბატონო, ყურადღებით ჩაიწერეთ. პირველი მსოფლიო ომის პერიოდში ერთ-ერთი გერმანელი სერჟანტი სთხოვდა ჯარს ტყვედ არ აიყვანათ ადამიანი, რომელსაც მეტსახელად ეძახდნენ ბჭყალებში. წითელ ბრჭყვიალას. ეს სახელი, ანუ მეტსახელი არის ბჭყალებში მოცემული. ეს ადამიანი წითელ ჯვარში მემანქანედ მუშაობდა და დაჭრილი ადამიანების გამოყვანაში ეხმარებოდა წითელი ჯვრის ეკიპაჟის წევრებს. დღეს ამ ადამიანის სახელი ბავშვებისთვის კარგად ცნობილია სხვა სახელწოდებით. ვიმეორებ. პირველი მსოფლიო ომის პერიოდში ერთ-ერთი გერმანელი სერჟანტი სთხოვდა ჯარს ტყვედ არ აიყვანათ ადამიანი, რომელსაც მეტსახელად ეძახდნენ წითელ ბრჭყვიალას. ეს მეტსახელი ბჭყალებშია მოცემული. ეს ადამიანი წითელ ჯვარში მემანქანედ მუშაობდა და დაჭრილი ადამიანების გამოყვანაში ეხმარებოდა წითელი ჯვრის ეკიპაჟის წევრებს. დღეს ამ ადამიანის სახელი ბავშვებისთვის კარგად ცნობილია სხვა სახელწოდებით. ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ ცნობილი ადამიანი, რომელსაც პირველ მსოფლიო ომში ეძახდნენ წითელ ბრჭყვიალას, თუ გეტყვით, რომ მისი სახელი უკავშირდება გასართობ ცეფს. დრო! ხო, ანუ ეგ ვფიქრე, რომ გასართობი არის წითელი ბრჭყვიალა, ვინ შეიძლება იყოს სანტა კლაუსი რაღაც ეგეთი არ იქნება? ანუ ბავშვებისთვის ცნობილი, ან შეიძლება ცხვირი რო რეძე წითელი ცხვირი რო აქვს, რა ქვია, ჯამბაზი ხო არ შეიძლება იყოს. წითელი რა შეიძლება? წითელი ბრჭყვიალა. სუპერმენი, სპაიდერმენი რაღაც. სუპერმენი. რატო არის სუპერმენი? წითელი ცნობილი ადამიანი. სუპერ მარიო. გასართობის ცენტრების მე მგონია სპაიდერმენი მგონია, იმიტომ რომ წითელი რა არის? მე მგონია გასართობ სახელი უნდა ვიშოთ, სახელი უნდა ვიშოთ. ამ ადამიანს რომელიც ქვია გასართობ ცენტრებს ხშირად და რა მე ხდება მგონია ეგეთი რაღაცა. სპაიდერმენი, ადამიანი ობობა, სპაიდერმენი. იმიტომ რომ წითელი ისაც გასართობ ცენტრალური რაღაც. წითელი ბრჭყვიალა, წითელი ბრჭყვიალა შეიძლება. პიტერ პარკერს მწვანე და მე ატრაქციონების სახელები გავიხსენე, ატრაქციონების რა არის? პიტერ პარკერი კაცო. პიტერ პარკერი პიტერ იგივე პარკერი. სპაიდერმენი. პიტერ პარკერი არის სპაიდერმენის სახელი და გვარი, სახელი და გვარი დაასახელე თუ მაგას არა, არა, მოვიდა. იმას აი რა ქვია ატრაქციონებს, რა ქვია ატრაქციონის სახელები არ გახსოვს. ატრაქციონი არა, პერსონაჟი უნდა დრო იყოს. ამოიწურა. დრო ამოიწურა. ბატონო კაპიტანო. სწორმა ვერსიამ გაიჭერა. სწორმა ვერსიამ არ გაიჭერა. ხო დარბაზის დახმარებაზე. დარბაზის დახმარება, მანამდე სანამ დარბაზის დახმარებას აიღებთ, თქვენ გადაწყვეტეთ. მე არ წავიკითხავ მინდა. შეკითხვას. აი, წაიკითხეთ შეკითხვები და ხო. შეკითხვას წავიკითხავ. პირველი მსოფლიო ომის პერიოდში ერთ-ერთი გერმანელი სერჟანტი სთხოვდა ჯარს ტყვედ არ აიყვანათ ადამიანი, რომელსაც მეტსახელად ეძახდნენ ბჭყალებში, წითელ ბრჭყვიალას.
ეს ადამიანი წითელ ჯვარში მემანქანედ მუშაობდა, დაჭრილი ადამიანების გამოყვანაში ეხმარებოდა წითელი ჯვრის ეკიპაჟის წევრებს. დღეს ამ ადამიანის სახელი ბავშვებისთვის კარგად ცნობილია სხვა სახელწოდებით. ყურადღება შეკითხვა: ერთ წუთში დაასახელეთ ცნობილი ადამიანი, რომელსაც პირველ მსოფლიო ომში ეძახდნენ წითელ ბრჭყალას და მისი სახელი უკავშირდება გასართობ ცენტრს. რას აპირებთ? იღებთ დარბაზის დახმარებას ან პასუხობთ? დარწმუნებით თვითი არ გვინდა, რამეს მიპასუხებ. გისმენთ ბატონო კაპიტანო. ნიკოლაუ ქალბატონი ნიკოლაუ. ერთ წუთში დაასახელეთ ცნობილი ადამიანი, რომელსაც პირველ მსოფლიო ომში ეძახდნენ წითელ ბრჭყალას და მისი სახელი უკავშირდება გასართობ ცენტრს. რედკლიფი. რედკლიფი მიიღო ბატონო კაპიტანო. რედკლიფი მიღებულია სწორი პასუხი. სწორი პასუხი არის Walt Disney. Walt Disney მონაწილეობდა პირველ მსოფლიო ომში და მისი გასართობი ცენტრის სახელი არის Disneyland-ი. პირველ მსოფლიო ომში მონაწილეობდა ბატონი Walt Disney. გასართობი ცენტრმა გამაბნია. გასართობი ცენტრებით მან მუშაობა დაიწყო პოსტალიანობით, შემდეგ წითელ ჯვარში მიიღო მონაწილეობა, მემანქანედ მუშაობდა 17 წლის ასაკში და შემდგომ გახსნა გასართობი ცენტრები. მისი ხუმრობების და ხიარულების გამო მას ეძახდნენ წითელ ბრჭყალას, ადამიანი, რომელიც სახელი უკავშირდება Walt Disney-ს, გასართობ ცენტრს. მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ საინტერესო შეკითხვა იყო. გასართობი ცენტრი იყო მინიშნება, რითიც უნდა მივყავით გასართობი ატრაქციონებიდან და მისულიყავით. მაგიტო გავამახვილე 10-ჯერ გასართობი ცენტრის სახელები გაიცემა. გასართობ ცენტრს ატრაქციონებზე ვოლდისნეი გასართობი ცენტრი. შეკითხვის მერე თუ დამატებით ინფორმაციას ვამბობ, ლოკალურად გილას დავიწყე მე და არა მასშტაბურად. მე ვიხსენებდი თბილისში ყველას გასართობი ცენტრი ნანახი და ბაობაბი გავიხსენე და რა ვიცი. ხო, აქ ზოგადად რთულია, ვინც სახლიდან უყურებს, შეიძლება იყოს მისთვის მარტივი და ამბობდეს რომელიმე გუნდზე რომ ეს როგორ ვერ გამოიცნეს, ეს როგორ ვერ უპასუხეს, მაგრამ აქ ჯდომა არის საერთოდ სხვა აურა, სხვა ატმოსფერო. ავიკრიბეთ. ამიტომ მე მგონი რთული კითხვები იყო პირველი. მოვიდა, რთული კითხვები. რა მოვიდა კიდე? მოვიდა რთული იყო, ისნაი მე ვფიქრობ რომ რთული იყო, თუმცა მიუხედაველი არ იყო. აი წინა იყო მარტო წინას უნდა მოვდარი. აუ ძალიან განვითარებული. იქარის ხალხთა ნიკოლაუსთან საკმაოდ საინტერესო. ჭადრეთის დიდოსტატსო, რომელ ფიგურას შეადარებდით გუნდის დიდოსტატ წევრებსო? აი რო ჩამოთვალოთ, უცებ წევრები რო შეადაროთ ჭადრეთის ფიგურებს. რავი, აბა მიყავს მოდი. რავი ნეიტრონიეთი იყოს. რავი ლაშოვსკი და კრეშიტო მხედრები. მხედრები ლაშოვსკი და კრეშიტო. რა ვიცი. ლაზიერი ყავდეს ნატალია. მეფე ვიდა. გადამიძა. დეიდა არის, ანუ არაბიოლოგიური. კაცი. მე პაიკევარ. ხაი, ხო როგორ მეგობრებენ მოთამაშეები, სახელი დავუწყო. აი ბოიშ. აი რა შეკითხვა და კიდე ორი გახმარება, რომელიც არ გამოგიყენებია. ვაუ, რენდომაიზერს. ნახოთ რა მოვა. მე მგონი კავა მართალია. შეიხსენი გითხარი. აუ რამე მარტო მოგვევიდა, რა ფიქრობ? ნეილენთან აუ ეხლა დავფასხოთ ორ შეკითხვას, რა კარგად ხდება. ვერსია თუ არ მოხდა პასუხი ვერცის ყოლა. არა, სტალინი. ბიბლიას. მეგობრებო, კითხვის ავტორი არის ბატონი დოქტორი, რომელიც ახლა იმყოფება. ნახევარფინალის კაპიტანი, რომელმაც გამოგვიგზავნა შეკითხვა შავი ყუთის სახით. გაბრაზებულია ახლა. გუნდის წევრები ფიქრობენ, რომ კაპიტანი არის გუგა, არის გაბრაზებული და რამე რთულ შეკითხვას მიუტანდა. კარგი, მოდი ჩავწეროთ. ყურადღება. 1950-80 წლებში X-ი და სპორტი კომერციულად იყო გადაჯაჭვული მრბოლელებთან, ბოდიში. გარდა ამისა, მას ხშირად შეხვდებოდით სტადიონებზე უშუალოდ მატჩის მიმდინარეობის დროს. X თამაშის დროს ხშირად იყენებდა ჯორჯ ბესტი, ბეიბ რუთი და ფორმულა 1-ის ბევრი მრბოლელი.
დღეს არათუ ცუდ ტონად, არამედ კანონსაწინააღმდეგოდაც ითვლება მისი გამოყენება ნებისმიერ სპორტულ ღონისძიების ადგილზე. მეორე 1950-80 წლებში X-ი და სპორტი კომერციულად იყო სიჩუმე კითხვის წაკითხვის დროს. 1950-80 წლებში X-ი და სპორტი კომერციულად იყო გადაჯაჭვული მრბოლელებთან. გარდა ამისა, მას ხშირად შეხვდებოდით სტადიონებზე უშუალოდ მატჩის მიმდინარეობის დროს. X თამაშის დროს ხშირად იყენებდა ჯორჯ ბესტი, ბეიბ რუთი და ფორმულა 1-ის ბევრი მრბოლელი. დღეს არათუ ცუდ ტონად, არამედ კანონსაწინააღმდეგოდაც ითვლება მისი გამოყენება ნებისმიერი სპორტული ღონისძიების ადგილზე. ყურადღება შეკითხვა. დაასახელეთ X-ი. რადგან შავ ყუთში? დრო. სიგარეტი არა. ან სიგარეტი. ანუ ადრე იყო რეკლამები აკრძალული. ვალბოროს პონჩი ხო არა ჩვენ ხო რაღაცა მაგზაკორს ანუ ადრე იყო რეკლამები. ეხლა მას ვფიქრობდი აუ სიგარეტი გონია რა ის მაგისი მე კითხვა ვერ გავიგე, იმიტომ რომ ამან სიგარეტი არ გაუჭერებია ხო არის სიგარეტი არის რა. ეგრევე არის 50-80 წლებში ითვლებოდა, ანუ რა არის ეს მალბორო იყო მრბოლელების და კემელის იყო მრბოლელების. რეკლამა იყო, ადრე დღეს არის რეკლამა, აღარ შეიძლება, იმიტომ რომ მოწევა აზიანებს ჯანმრთელობას. სიგარეტი მონში გამოყენ მაშხალით ჯორჯი არა სიგარეტია მე დაჟე წუხა ეს არ გვინდოდა დრო ამოიწურა სიჩუმე ბატონო კაპიტანო გუნდი აგებს და გეტყვით რომ სწორმა ვერსიამ გაიჟღერა უასოხებს მარითებზეც ბატონო მარი ხანო რადევს შავ ყუთში და თან გუგა რო ამოიღოს შავ ყუთში დავს ნებისმიერი თამბაქო ან სიგარეტი ან ნებისმიერი საშუალება, იმიტომ რომ ადრე იყო მიღებული ეს რეკლამებიც იყო, გადიოდა ჩვეულებრივად სიგარეტის რეკლამა და შეეძლოთ რომ სტადიონზე მოეწიათ, ანუ ეს იყო ჩვეულებრივი ამბავი და შემდეგ აიკრძალა მოწევა სტადიონზე და მე მგონი დაშადია რაც კანონით. აქედან გამომდინარე სიგარეტი უნდა იყოს შავ ყუთში. ბატონო კაპიტანო მივიღოთ ეს პასუხი. დიახ, მივიღოთ. გახსენით შავ ყუთი. მე ვფიქრობდი რომ უფრო გაუჭირდებოდა, მაგრამ სამ ადამიანს ვიტო მე კითხვა ვერ გავიგე. ფეხი ვიქა ეს დროზე ადრია და გაჩვენებო. აი როგორც კი დაიწყო სიგარეტი აჩვენე. ხელსდე ფეხს არ უმიტყავ. მე ხომ უნდა მოვისმინო. ხელსდე ფესე დავინახავ შენე. ერთადერთი რატო გავწიე ეს ხელი კანონსაწინააღმდეგოა და მეთქი კანონსაწინააღმდეგოა აი აქ მოწევა. არა ნახეთ კითხვაში იყო. აი კანონსაწინააღმდეგოა. მაგას არ სიგარეტის მოწევა შეიძლება. კანონსაწინააღმდეგოა. 2-1 შვენიერი დასაწყისია, ნორმალური დასაწყისია. დავიყუთი მოვიდა. და მარ გავწირა. დისნეილენდი მომივიდა და დისნეილენდიდან შეიძლება ამ ყოველდღე. ეგრევე მეთქი არამედ სისულელიას და ამოვაგდეთ. просто დისნეის მაინც ვიტყოდი, ხდები? დისნეილენდი შეიძლება არ მეთქვა. просто დისნეის ვიტყოდი და მიჩაბუთებოდი. მაყურებელი და შემდგომ წავკითხავ შეკითხვას. გარინას უნდა შემოსვლა რა. შემოვიდეს. თქვენ არ ადგეთ. ჩვენ არ ავდგეთ. და შემოვა და დაველოდებით. აქ რაღაც შეკითხვა არის. შეკითხვა არის ესეთი. ბატონ ნეიტრო, რატომ თამაშობსო სამი ადამიანი ქუდებით და კებებით? იქნებ თქვენ მაინც გითხრათ. ბიჭო მე გეტყვით რომ მე ჩემას გეტყვით რა. ანუ ყველას აქ ადამიანს აქვს თავისი სტილი და რაღაც ამ თავის სტილს მიყვება და ამ სტილისტურად აი მე მაგალითად კრიშიტო და ლაშოვსკი მაფიის თამაშის დროს ვერ წარმომიდგენია ამ კეპკების გარეშე რა და ხო ეს კრიშიტოსაც მაფიის თამაშის დროს ახურება რა ლაშოს ახურავს ხოლმე. ახურავს ხოლმე. ძალიან შეიძლება ახურავს ხოლმე. ბატონო კაპიტანო, თქვით თუ არა რომ დღეს მოიგებთ? კი, აუცილებლად დარწმუნებული ვარ ამაში. აი, იცით რა არის? მე გეტყვით რომ აი შენს წამოწიე ხელი შენს წამოწიე, მაგრამ არა დარწმუნებულად და წამოგიწიათ რა მე გენდობოდი. მაგრამ მე აწიე, უნდა გქონდეს რომ ხედავდე რომ შენ დარწმუნებული ხარ. აი ეს ამომხედე და შენ ყველამ წამოიღეთ, მაგრამ მე გაწიეთ და მე მეთქი კაი მოსვლა. აგერ უკან რო ვარ მაგისისაა. არა, სამომად არ შეგეშინეთ რა.
კაი ყველამიც. ხო, ცოტა თამამად ვითამაშოთ, უფრო twin ეხლა გეუნებით Walt Disney. გალბატონო წამყვანო მე არ ვაპირებდი კითხვას იყო თუ არა სტორმა ვერსია და ერთადერთი ვერსია ქონდა სიგარეტი. სხვა რაღაცები. სხვა რაღაცები იყო, რელიგიური ვერსიაც გავა. რელიგიური ვერსიები ჯვარს, მაგრამ ჯორჯ ბესტი თავად ჯვარს შეხედებდა. ეხლა ზოგი სპორტში აკრძალული არის ჯვარი კი. მაგრამ აქ სპორტში არ არის აკრძალული, აქ ზოგადად აი არის მასე აკრძალული. ხოფიკო იქრაც იქნება შეგეთ, ხო რა აჩაი. ეხლა ჯვარ მობილიზდით. ირჯუს გადაწყვეტა შეძლო კი. ჯილდო შეიძლება. შეკითხვა ნომერი 11. მაშინ UFC-შიც ეს ყურადღებით ჩაიწერეთ. ნიდერლანდებში ერთი ქალაქის ბარებსა და კლუბებში საპირფარეშოებს ქვეშ აქვთ პატარა ლურჯის შუქი. ეს შუქი სპეციალურად ღამის საათებში გამოიყენება და არ არის დეკორაცია, თუმცა არ ანათებს მკვეთრად. ლურჯის შუქი გაბლარულად ანათებს და ყველაფერი რთულად ჩანს. ვიმეორებ. ნიდერლანდებში ერთი ქალაქის ბარებსა და კლუბებში საპირფარეშოებს ქვეშ აქვთ პატარა ლურჯის შუქი. ეს შუქი სპეციალურად ღამის საათებში გამოიყენება და არ არის დეკორაცია, თუმცა არ ანათებს მკვეთრად. ლურჯის შუქი გაბლარულად ანათებს და ყველაფერი რთულად ჩანს. ყურადღება შეკითხვა. ჟესტიკულაციები ერთმანეთთან. ერთ წუთში დაასახელეთ რისთვის დააყენეს ლურჯი განათება, თუ გეტყვით რომ ამას აქვს დანაშაულის პრევენცია. დრო. ანუ არის სპეციალური ვადამდელს იღებ. ვადამდელს ავიღებ რა. ანუ მე არ გაჩხარ. არა, ვადამდელს ავიღებ, ვადამდელს ავიღებ. ვადამდელს იღებ. კი ბატონო, ბატონი ნეიტრონი პასუხი. არის მე მგონი ულტრაისფერი ქვია, ზუსტად არ ვიცი შუქი, რომელიც როცა ანათებს ნებისმიერ ჭუჭხს საჩვენებს და ნებისმიერ დასვრილ ადგილს და ტუალეტებში იმისთვის არის რომ ადამიანებმა იქაურობა არ დასვარონ და არ დატოვონ დასვრილი რა. კი ბატონო. შეკითხვა იყო ასე ნახე, ერთ წუთში დაასახელეთ რისთვის დააყენეს ლურჯი განათება, თუ გეტყვით რომ მას ჰქონდა დანაშაულის პრევენცია. პასუხი მივიღე. ნარკოტიკების ინექციური მოხმარების პრევენციას უწყობს ხეს. ძარღვი და ვენები არ ჩანს ლურჯ შუქზე და ადამიანები ვერ იკეთებდნენ ნარკოტიკებს საპირფარეშოებში. 2-2 იჩქარა გუნდმა. შემოწონი? მე ხელი გამოვიწე. მე გამოგეწია ბოლომდე. ჩამიტეთ უკაცრავად. იჩქარა, მე ვფიქრობ რომ გუნდი მივივიდო რა არის? პასუხამდე, იმიტომ რომ ჰქონდათ ვერსია, დარბას ჰქონდა ვერსია თან. მე არა, ამათ აიცოდნენ პირდაპირ თებზე გავგოჩები. იჩხარით, ანუ ეგ მქონდა პირველი, იმიტომ რომ ლურჯი ის მაგარ ვიცავ. დანაშაულის პრევენცია ეგრევე გამახსენდა. ხო, პირველი არის. აი არა უშავსო. არა, უშავს მეგობრებო. გამოუდინარი ვარ. დამოასწორე. სამით ერთს ვაგებ? სამით ერთს აგებ, მაგარი. წინაზე 4-ით ერთს ვაგებით მე ამოყვა. მე ამოვკაჩეთ ნამდვილად. ჯალცულა. ბოდიშ რაღაცას გეტყვით ყველას. თუ იცით პასუხი, აი ესე მოაკეთებთ რა. ხელი დადეთ და გედოთ და გაპასუხებინეთ. კი ბატონო, გააჩნიოთ ერთმანეთს მეგობრებო. არის ხაროთ იფიქრეთ შეკითხვებზე. შემდეგი შეკითხვა. აუ ეხა სუპერბლიცი არ მოგვეციოს. ოღონდ ხარ. ცოტა. შეკითხვა ნომერი 6. კი ბატონო, გაიგე. ცოტა მოგვასწრებს სუპერბლიცი. ერთი. ყურადღებით ჩაიწერეთ. ცხოველების ფოტოსესიისთვის National Geographic-მა 2010 წელს გამოიყენა კამერა, რათა მოეწყო ფოტოსესია და ფოტოები გადაეღო ცხოველებისთვის. გადაღებულ სურათებში ცხოველები გამოიყურებოდნენ ისე, თითქოს იცინიან, ან პოზირებენ და უყურებენ პირდაპირ კამერას. საინტერესოა, რომ ამის შემდგომ სხვა ცხოველებმაც შეამჩნიეს კამერა და გამოიჩინეს დაინტერესება. ვიმეორებ კიდევ ერთხელ. ცხოველების ფოტოსესიისთვის National Geographic-მა 2010 წელს გამოიყენა კამერა, რათა მოეწყო ფოტოსესია და ფოტოები გადაეღოთ ცხოველებისთვის. გადაღებულ სურათებში ცხოველები გამოიყურებოდნენ ისე, თითქოს იცინიან და პოზირებენ და უყურებენ პირდაპირ კამერას. საინტერესოა, რომ ამის შემდგომ სხვა ცხოველებმაც შეამჩნიეს კამერა და გამოიჩინეს დაინტერესება. ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ რა დაამაგრეს კამერაზე, რის გამოც ცხოველთა უმეტესობა კამერით ინტერესდებოდა. დრო. სარკე.
მეც ეგრე მგონია. სარკე. სარკე. ხო, სარკე. ხო. ხო, მეც ეგრე მგონია. წარმართია გაიჟღერა. ანუ ის იმიტომ რომ სარკეს რა უყურებ გეცინება. გეცინება კი არა. შეიძლება შეგდენის ანალიზის უნარი კაი სარკის გარდა რა შეიძლება ხორცი ყველაზე მარტივი ისაა და თან ის ეცემოდა საჭმელად და პოზირებას არ დაიწყებდა. ანარეკლე რაღაცა შეიძლება რამე სათამაშო მეცტრიალებს რაღაც. ხო, მაგრამ ყველა რომ იზიდა ყურადღებას რაღაცა ზანზალაკივით ხო არა რაღაცა მანდავარი ხო არა შეხების და ქარის ესე მაგრამ სხვადასხვა ცხოველს სხვადასხვა ხმა ჭირდება. თო ყველა ცხოველი ხო ხმაზე იმას შვება პრინციპში. არა, ეგ გვაქვს, ეგ ვერსია გვაქვს. თან კიდე რა ვერსია? ზანზალაკი თქვა შეიძლება კიდე, კაი, ხორცი ცუდი ვერსია, იმიტომ რომ თქვა რამე სათამაშო, რომელსაც სუნი აქვს ცხოველის და ინტერესდება და ანუ სუნას. არა, ეგ არ ამგონია ის. ამას სარკე ან ზანზალა რაღაც ეგეთი. ამოიწურა. მაინტერესებს თუ გაიჟღერა სწორმა ვერსიამ. რამდენადაც ყური მოვკარი, სწორმა ვერსიამ გაიჟღერა. თუ შეიძლება გამიმეოროთ თქვა. ცხოველების ფოტოსესიისთვის National Geographic-მა 2000 წელს გამოიყენა კამერა, რათა მოეწყო ფოტოსესია და ფოტოები გადაეღოთ ცხოველებისთვის. გადაღებულ სურათებში ცხოველები გამოიყურებოდნენ ისე, თითქოს იცინიან ან პოზირებენ და უყურებენ პირდაპირ კამერას. საინტერესოა, რომ ამის შემდგომ სხვა ცხოველებმა შეამჩნიეს კამერა და გამოიჩინეს დაინტერესება. ყურადღება შეკითხვა ერთ წუთში დაასახელეთ, რა დაამაგრეს კამერაზე, რის გამოც ცხოველთა უმეტესობა კამერით ინტერესდებოდა. ვინ უპასუხებს? თევზი გაუპასუხებს. თევზიკა, რა დაამაგრეს კამერაზე? ანუ როგორც ხვდები, გუნდში ის სხვადასხვა ვერსია, მაგრამ მე მგონია რომ დაამაგრეს სარკე. ეს პასუხი მივიღო ბატონო კაპიტანო. მიღებულია პასუხი. სწორი პასუხი National Geographic-ში დააყენეს ხორცი ცხოველებისთვის, იმიტომ რომ ხორცი ცხოველების მამა, რამდენადაც ყური მოვკარიო, სარკე არა. ხორცი, რამდენადაც ყური მოვკარიო. მე რაღაცა ხორცი ყველას გავიგე რომ კრეშიდან თქვა ხორცი თქვა, ხო. რაღაცას ხო ყველას რა და შენ მარი. მე ვფიქრობ რომ როცა კითხულობს კითხვას, დამანებეთ თავი რა. შეიძლება დამანებოთ თავი? ანუ ხო შეიძლება ვიფიქრო? აი წარმოიდგინე რომ გითხო. მე კითხვა ვერ შენ რომ მეორედ კითხულობ, მე კითხვა ვერ მოვისმინე. კრეშტა თქვა ხარც, მაგრამ არის თქვა. კრეშტო მე ჩუმად მეუბნებოდა ხორცი ხორციო. კი, ხორცი. ჭველი არის, ხო, ყურიო. არა, მაპასუხები თქო, იმიტომ რომ მივხვდი რომ საკე არის ხო რა. 4-1 ვარ. ხო, რამდენად ყური აღარ მოვკარიო. დამაცხაფებს არა, შეიძლება. უშავს კრეშტას მეგობრებო, ქნა სანზალაკი არის, მან ვაკარებ. ყველა ვერსია განიხილეთ, მე გირჩევ. წინ გავთორე დახმარება. არა, უშავს მეგობრებო. ბიჭო, ხორცს რატო არ ჭამდნენ? ჭამდნენ, ანუ ყურადღება სუნით, ბიჭო, ხორცს სისხლია და სუნზე გამიდიან ეს ისენი და ცხოველებას იმყრობს ცხოველების რა. ანუ ეს ეხა იმ ხელა იმას ხوار ჩამოკიდებენ, არა, ეხა იმ ხელა ხორცის ნაჭერს ხوار ჩამოკიდებენ იქ რომ გაიქცეს და მოსაგლიჯა. ცხოველები. ხარც ხარ. ანუ მე ვის არის, როცა კითხულობს კითხვას, არაფერი არ მითხრა, თქო რომ კითხვა ვერ მოსწონი, გააზრება მჭირდება ხოლმე რა. არ მაცდი. მოისმინოს კითხვები, განიხილეთ ვერსიები, როცა დავიშალეთ. ავიკრივეთ ახლა. როცა ვთქვი რომ მიახლოებულად გავიგე მგონი ვერსია, კომანტუდეს. მახსოვდა რომ კრეშიტომ თქვა ხორცი და მე უარყვა, ამიტომ არა, უარ შემშლა და ამან თქვა და მე უარყავი. ხო, არა, ხო, არ უარყია. ეშტომ თქვა ხორცი. კი ბატონო. აი, შემდეგი არა აქვს მაგას მიფრობა, დავიცი. დავა ეხლა. 4-1 ვაგე. სადაც 4 ქულიდან ამოგიქაჩეთ, ამიტომ მეგობრებო, მობილიზდით, მოусმინეთ. დამატებითი წუთიც გვაქვს, დარბაზის დახმარება. დახმარება გაქვს. ცოტა პატრიალებენ თუ არ ვართ რაღაცაში და თქვენ გქონდათ ვერსია? ხო, სარკე მოიწონდა, ისე კითხო. მოაწყობს მიწას. ანუ სუპერ ბლიცი. ბლიცი მოვიდა. კარგით, სუპერ ბლიცი მოვიდა. ანგარიში არის 4-1. ცოტა რთულად არის საქმე, იმიტომ რომ გუნდი ფაქტობრივად აგებს და მოვიდა სუპერ ბლიცი, რომელიც არავის თითქმის არ გიყვართ. მე ეხლა მოგცევთ 1 წუთს და გეტყვით თემატიკას და გადაწყვეტეთ ვინ დარჩება მაგიდაზე. თემატიკა არის სამედიცინო აღმოჩენები. დრო. შეგიძლიათ ისაუბროთ ხმამაღლა და გადაწყვეტოთ დარჩები?
მაგრამ აიკრიფე. შემოხედე. აიკრიფე ახლა. მან წამოიძახო. ჩამოიშლილი ხარ, ძალიან ნერვიულობ. ძალიან ფარი, აქ შემოხედე თვალებში. საერთოდ ვინ იცის შედარებით ჩემს. არ ვიცი. არ ვიცი. ანუ მე არ ვიცი. სამედიცინო აღმოჩენები, მედიცინა არ არის. სამედიცინო აღმოჩენები, მე ესე ვყავს. წავედით. კარგი, მაგიდასთან რჩება ფევზიკა. ეს ადამიანი სუპერგლიძე. დატოვეთ ყველამ თუ შეიძლება ისე რომ კამერას არ შეეხოთ. კარი დახურეთ. ვინ მაგალითად ამის ფევზიკა, შეგახსენებ იმას, რომ სუპერგლიძე შენ არ გაქვს დახმარების გამოყენების უფლება, არც დამატებითი წუთის და არც დარბაზის დახმარების უფლება. და დარბაზში მოთამაშეებს ვთხოვ, რომ არის საუბრონ, იმიტომ რომ ერთი ადამიანი და ჩურჩულიც კი ისმის. ბევრმა ადამიანმა დატოვა ოთახი. მე გირჩევ, რომ კარგად დაფუძნდე და შეკითხვებს კარგად მოусმინო. მე წავკითხავ საკმაოდ ნელა. კითხვები ცოტა დიდია, ამიტომ თუ გინდა ჩაიწერა. არ გინდა ჩაწერა? კარგი. პირველი შეკითხვა. ამ ფაქტს მედიცინაში მოიხსენიებენ ისე, როგორც ბჭყალებში. უხერხულობა, რომელმაც მედიცინა შეცვალა. ეს წინადადება არის ბჭყალებში. უხერხულობა, რომელმაც მედიცინა შეცვალა. ფრანგმა ექიმმა რენე ლაენეკმა, რომელიც გამოძახებული იყო ქალბატონთან გასასინჯად, კერძე სახის მიდება მოერიდა და გამოიყენა გრაგნერის მსგავსად დახვეული გაზეთი. აღმოჩნდა, რომ დახვეული გაზეთი უფრო ნათელს ხდიდა ყველაფერს. ვიმეორებ. ამ ფაქტს მედიცინაში მოიხსენიებენ ისე, როგორც ბჭყალებში უხერხულობა, რომელმაც მედიცინა შეცვალა. ფრანგმა ექიმმა რენე ლაენაკმა, რომელიც გამოძახებული იყო ქალბატონთან გასასინჯად, კერძე სახის მიდება მოერიდა და გამოიყენა გრაგნერის მსგავსად დახვეული გაზეთი. აღმოჩნდა, რომ დახვეული გაზეთი უფრო ნათელს ხდიდა ყველაფერს. ყურადღება შეკითხვა. რა არის მისი განვითარებული ვერსია, რასაც ყველა ექიმის ხელში შეხვდებით? ფონენდოსკოპი. მიიღო პასუხი? კი ბატონო, ფონენდოსკოპი მიღებულია, ეს სწორი პასუხია, 1 ქულა. არ მეგულო, გონი ცოტათი მოეშვინ. 20 წამი შეგენახა ამასთანავე და შემდგომ კითხვაზე თუ გაგიჭირდება და მოგინდება დაფიქრება, შეგიძლია გამოიყენო. მზად ხარ მეორე შეკითხვისთვის? არა? არა. კარგი, შემდეგი შეკითხვა. ალექსანდრ ფლემინგმა ერთხელ შენიშნა, რომ სოკო ბაქტერიებს ანადგურებდა. ასე დაედო საფუძველი X-ის გამოგონებას. ვიმეორებ. ალექსანდრ ფლემინგმა ერთხელ შენიშნა, რომ სოკო ბაქტერიებს ანადგურებდა. ის ასე დაედო საფუძველი X-ის გამოგონებას. ყურადღება შეკითხვა. დაასახელეთ, რის გამოგონებას დაედო საფუძველი? ეს ვიცი. ანუ ლაბორატორიაში ჭამდა თებსა დარჩა. თებსა ჭუჭყიანი. თქვენ უკვე პასუხობთ თუ თქვენ ხმამაღლაფი? ხო, ანუ ის არის ანტიბიოტიკი, პენიცილინი. კი ბატონო, მივიღო ეს პასუხი. ხო. ანტიბიოტიკი მიღებულია, სწორი პასუხი. სწორი პასუხი არის ანტიბიოტიკი, მეორე სწორი შეკითხვა და 20 წამიანი დრო შეინახა თევზიკამ. მესამე შეკითხვა. მზად ხარ? ერთი გადარჩა თევზიკამ. კითხულობ. 1954 წელს ჩატარდა ინოვაციური ოპერაცია ორ იდენტურ ტყუპ ძმებს, რონალდ და რიჩარდ ჰერბერებს შორის, სადაც რიჩარდი სიკვდილის პირას იყო, ხოლო რონალდს არაფერი აწუხებდა. ოპერაცია ორივე მათგანს გაუკეთდა. მეტაფორულად რომ ვთქვათ, რიჩარდს რონალდმა თავისი ნაწილი გადასცა საჩუქრად და ასე იხსნა მისი სიცოცხლე. ყურადღება შეკითხვა. 20 წამის შემდგომ მითხარით რა ოპერაცია ჩაუტარდა ძმებს, თუ გეტყვით, რომ სიამის ტყუპები არ ყოფილა. კონკრეტული ოპერაცია უნდა ვთქვა, რა ჩაუტარდა? ან ახსნათ რა ოპერაცია არის. ხო, ანუ თავიდან წამოგეთხრა რა. კარგი. 1954 წელს ჩატარდა ინოვაციური ოპერაცია ორ იდენტურ ტყუპ ძმებს, რონალდ და რიჩარდ ჰერბერებს შორის, სადაც რიჩარდი სიკვდილის პირას იყო, ხოლო რონალდს არაფერი აწუხებდა. ოპერაცია ორივე მათგანს გაუკეთდა. მეტაფორულად რომ ვთქვათ, რიჩარდს რონალდმა თავისი ნაწილი გადასცა საჩუქრად
და ასე იხსნა მისი სიცოცხლე. გადავინერგა ანუ. ყურადღება შეკითხვა. 20 წამის შემდგომ მითხარით, რა ოპერაცია ჩაუტარდა ძმებს დავასრულეთ თუ გეტყვით, რომ სიამის ყობები არ ყოფილან, მიპასუხეთ. ხო, ანუ ოპერაცია იყო, რაღაცა დონორი უნდა ყოფილიყო და გადაუნერგა სავარაუდოდ ოღონდ ოპერაცია რა გადაუნერგა, ეგ არ ვიცი, შეიძლება იყოს კუჭი, ან თირკმელი, ან ღვიძლი, ან რაღაც, ანუ არ ვიცი, ვერ იკეთო, არ მაქვს. კი ბატონო, თქვენ შინაარსობრივად ასებით რომ ეს შეიძლება იყოს გადანერგვა, მაგრამ რისი მე არ გეკითხებოდი. პასუხი მივიღო? გამეცი ხო უკვე პასუხი. გადანერგვა. ეს პასუხი მიღებულია და სუპერბლიცის გადანერგვა ხელზიკავს. 4-2 სუპერბლიცი აიღო და გამოასწორა ნახევარფინალის ის შეცდომა, რაც დაუშვა და მე რამდენადაც ვიცი, ხელზიკა სურდა სუპერბლიძზე ფინალში თავად დარჩენილიყო და სუპერბლიცის სამივე შეკითხვაზე გაეცა თავად. ანგარიში არის 4-2, ხელზიკა ყველა შეკითხვაზე ეგრევე მიპასუხა, არ დაფიქრებულა და 20 წამი შეინახა ყველა შეკითხვაზე. გილოცავ, ძალიან კარგი თამაშა და ვფიქრობ, რომ კარგი შეკითხვა იყო, აღარ გახსოვდა ხო შენ შეკითხვები? ნახევარფინალში გამომარცხეს და დღეს ორჯერ. აჰა, ნუ შავყუთის ავტორად ვარ, რომ ჩემი შავყუთის შეკითხვაც გამოიცნესო და სუპერბლიციც გამოიცნესო და ნახევარფინალში დამამარცხეს და ახლა. კი, როგორ შეიძლება რა ჩავარდა. კარგი თამაშე, სუპერბლიცი მე ვფიქრობ, რომ საინტერესო იყო. სამედიცინო აღმოჩენები თქვენ გესმოდათ და ამათ ყველა მიცეთ პასუხები მე არ ვუსმენდი მე დავდედი ნერვიულობდი. თირკმელის გადანერგვა. ნუ ისე რიტადის და გადანერგვის ოპერაცია ტრანსლაცია იყო, მეორე კითხვა იყო ანტიბიოტიკისა და ხედავდა რომ სოკობაქტერიებს კლავდა და რა გადაუნერგა თავის მოწმობ. თირკმელი ალბათ. თირკმელი ალბათ. დოქტორს კითხეთ კითხვის ავტორს. თირკმელი ალბათ. 4-2 არის, ეს არის ანგარიში, რომ სადაც შეიძლება აბსოლუტურად ყველაფერი მოხდეს. გაქვთ ორი დახმარება, მეგობრებო. და მე ვფიქრობ, რომ გულწრფელს საკმაოდ დიდი შანსი რომ მოიგოს რა. დავით, ანგარიში. არა უკვე. ახლა იყოს თევზიკამ სუპერბლიცი. ხო, ახჩა. всё, მობილიზებულები ვარ, კარგად. დავიწყე. ნე, თავარი გადავა. დავай. ავიკრიფეთ. ვაშოვსკი. კიდე კარგად. არ მომთ, აი ესე. ხო, ძალიან. შეკითხვა ნომერი 10. ყურადღებით ჩაიწერეთ. ძველად არისტოკრატები პირადად ჭამის დროს ანაწილებდნენ ვერცხლის ჩანგლებს, კოვზებს და დანებს განსაკუთრებულ სტუმრებზე. რამდენიმე საუკუნის შემდეგ, როცა ეს წესი მოძველდა, მაინც დარჩა ტრადიცია, რომ მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში გამოიყენებოდა ამ ტიპის ჭურჭელი მნიშვნელოვან სტუმრებზე. ვიმეორებ კიდევ ერთხელ. ძველად არისტოკრატები პირადად ჭამის დროს ანაწილებდნენ ვერცხლის ჩანგლებს, კოვზებს და დანებს განსაკუთრებულ სტუმრებზე. რამდენიმე საუკუნის შემდეგ, როცა ეს წესი მოძველდა, მაინც დარჩა ტრადიცია, რომ მხოლოდ განსაკუთრებულ შემთხვევებში გამოიყენებოდა ამ ტიპის ჭურჭელი მნიშვნელოვან სტუმრებზე. ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რატომ აძლევდნენ განსაკუთრებულ სტუმრებს ვერცხლის ჩანგალს, კოვსა და დანებს, თუ გეტყვით, რომ ამას სტუმრის უსაფრთხოების მიზანი ჰქონდა. დროზეა. ეს ნიკოლაუ პასუხობს. ნიკოლაუ. ანუ ვერცხ შეუძლია შხამის უკვაგდება და ამიტომ გამოიყენებოდა განსაკუთრებულ მასშტაბში. რა ნუ ამოწამოს ადამიანს. ბატონო კაპიტანო, მივიღოთ დიახ, პასუხი. მივიღე. ეს პასუხი მიღებულია, სწორი პასუხი. შხამის ამოწამოს რეაგირებდა შხამთან კონტაქტზე და ფერის შეცვლით აფრთხილებდა ადამიანს, რომ ეს იყო უსაფრთხოების ტრადიციული მექანიზმი, განსაკუთრებით მაღალი წრის სტუმრებისთვის. 4-3. მე ვიცოდი, პასუხი და დაუბრუნებული ვიყავი, რომ შენ უკვე ჩამოყალიბებული გაქვს თორე. გილოცავთ მეგობრებო, ნიკოლაუ მოუტანა წუთი გავიღეთ, გამოვიყენოთ ახლა ეს წუთები თუ რამეა, ვიფიქრე. всё, ადი 3 წუთი და 3 კითხვა გვაქვს. 3 წუთი, არა, 2 წუთი გვაქვს. დარბაზის დახმარება და 2 დახმარება, 1 წუთი რაც ისედაც ჰქონდათ. დარბაზის დახმარება და 1 ბადამდელი, რომელიც ნიკოლაუმ შეუნახა. 3 დახმარება. აკრეფილი გვაქვს ხა, აკრეფილი. ვიფიქრეთ 3 სწორი პასუხი გვინდა და 3 დახმარება. დახმარებაც გვაქვს, წუთებიც გვაქვს, ახლა არ ყველაფერი გვაქვს. всё. მაგიდაზე დარჩა 2-4-5 შეკითხვა. ვატრიალებ რენდომაიზერს ვაგზელებთ, ხო? ბატონო, სანამ ხოძე ვართ დავაი. კაი ხოძე ვარ. დაგახეთ. კიდე რა. მოიშ. შეკითხვა ნომერი 5.
ეს წინაზე ცუდად დაგვებედა. მაგ მეხუთე შეკითხვაზე ქალბატონ ნიკოლაუს ჰქონდა ვერსია, მე ახსოვს რა შეკითხვაც იყო ინდაურის. მეც მახსოვს. მადლიერების შეკითხვა. ბატონ დახატავდნენ ბავშვები ინდაურს. ხატავენ და ფაქტია. ჩაიწერეთ. ეგვიპტელებს სწამდათ, რომ თუ სხეულის კონკრეტული ნაწილი დაზიანდებოდა, იგი ვეღარ აღდგებოდა სხვა სამყაროში. ამიტომ მუმიფიცირებისას ერთადერთ ორგანოს, რომელსაც არ იღებდნენ და ტოვებდნენ, განსაკუთრებული დატვირთვა ჰქონდა. ეგვიპტელებს სწამდათ, რომ თუ სხეულის კონკრეტული ნაწილი დაზიანდებოდა, იგი ვეღარ აღდგებოდა სხვა სამყაროში. ამიტომ მუმიფიცირებისას ერთადერთ ორგანოს, რომელსაც არ იღებდნენ და ტოვებდნენ, განსაკუთრებული დატვირთვა ჰქონდა. ერთადერთ თუ ერთ-ერთს? ერთადერთ ორგანოს, რომელსაც არ იღებდნენ და ტოვებდნენ, განსაკუთრებული დატვირთვა ჰქონდა. ყურადღებას შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რომელ ორგანოს არ იღებდნენ მუმიფიცირების დროს ეგვიპტელები. დრო. მოიცა პირიქით განსაკუთრებულად ეპყრობოდნენ, ხო? ხო, ანუ როარ დაზიანებულიყო, მე მგონია რომ ტვინი ორგანოა? და ტვინი ალბათ. ტვინის დაზიანება არის ყველაზე მთავარი. ყველაზე უფრო მეტად ტვინი არის თუ ისა, მაგრამ ეხა ეგვიპტელებს როგორ ესმოდათ, ასევე ის შეიძლება იყოს აი ცოტა ის აბსურდული ვერსია, მაგრამ ფალოსის ხوار შეიძლება იყოს როგორც განაყოფიერების და ის. ხო, ალბათ ვიფიქრე, ხო. არ მაგარი კაცი ხალი. ერთი დისგივშელოთ რა. ზოგადად ორგანო რა სასქეს, მაგრამ გული შეიძლება, ტვინი შეიძლება, კბილები არა. კბილები ნარჩუნდება. გული და ის. თვალები თვალის ვერსია. თვალები აქვს მუმიაში. გაიხსენ, აი მუმია ფილმი არის, მაგრამ იქ არის თვალები. თვალები აქვს. თვალები აქვს. ყველას აქვს. მუმიას თვალები აქვს. თვალები ნუ აღარ აიჩნდა. თვალები ბაზრამიდება. 10 წამი. გული ჩამოვწეროთ რა. მე გული არ განია, გული მენაა. მომენტის ჩანს იქ ფილმშია თვალები არ ეს მიტა ეს ანუ დრო ამოიწურა ბატონო კაპიტანო. ქალბატონო წამგონა, სწორმა ვერსიამ დაიჟღერა? სწორმა ვერსიამ გაიჟღერა. მოდი დარბაზის დახმარებას გამოვიდეთ. დარბაზის დახმარება 20 წამი დარბაზი. რომლის ყოველში დასავლი მაგრამ ტვინიდან ტვინს იღებდნენ უეჭველი სპეციფიკური ჭირები შედიოდნენ სხვრში და ტვინს იღებდნენ. ეს ვიცი, ტვინი არა. ვფიქრობ გული ეპასო. გული გული არის. თვალი გული ეს ტვინი კონდექტორი. ტვინი ზუსტად ტვინი შეეცვალა აზიაზე ისტორიის შეეწერა რომ ეს ანუ 100%-ით არის ცუდ პასუხი? ეს გონია რომ არის გული. ტვინი არა ზუსტად. შენ ისე არ გამოგიდეს, ორი ჟორდანი არის. თვალები არ არის? თვალის ვერსია მომწონს. რა? დრო ამოიწურა შეწყვიტოს დარბაზმა ბატონო კაპიტანო. კითხვა გაგვი მეორე შვილო. ეგვიპტელებს სწამდათ, რომ თუ სხეულის კონკრეტული ნაწილი დაზიანდებოდა, იგი ვეღარ აღდგებოდა სხვა სამყაროში. ამიტომ მუმიფიცირებისას ერთადერთ ორგანოს, რომელსაც არ იღებდნენ და ტოვებდნენ, განსაკუთრებული დატვირთვა ჰქონდა. ერთ წუთში დაასახელეთ, რომელ ორგანოს არ იღებდნენ მუმიფიცირების დროს ეგვიპტელები. მე დაგეხმარებით და გეტყვით, რომ დარბაზმა რა ვერსიებიც გააჟღერა, იქაც იყო სწორი ვერსია. ვიყო ენა გული თვალი. სიმშვიდე აღარ ვიჯელობთ, კაპიტანი პასუხობს პირდაპირ. ვინ პასუხობს? ან მეუბნებით სწორ პასუხს. მე უპასუხებ თვითონ. გისმენთ? გული. გული მიღებულია. სწორი პასუხი. ეგვიპტელები მუმიფიცირების დროს ტოვებდნენ გულს. ხარი გული წინაშე. წუთის მოფიქრების გარეშე მიდოდა გული, ხო ეგრევე. მე გული ვიფიქრე, მაგრამ თვალების კაი ვერსია. არა გული არის, გული ჩება. წუთის აგარიში გათადა 4-ით. მე კიდევ რატო უპასუხე, იცი? ბევრი ვერსია იყო და უნდა არ უნდა გვეფიქრე, წუთის გარეშე მიდოდა გული, ეგრევე. წუთების სახში თუ წავედი. გული არის. რა წუთებს? წუთებს სახში თუ წავიღებ. ანუ სარქალის დაზიანებაზე წავედი მე, ანუ გული სარქალის არა გული არის, თვალები არის გული. არა გული. ხამერა თვალები. მაგრამ გული არის სიცოცხლის წყარო და სიცოცხლის წყაროს უქმდებოდნენ უფრო. ანუ მე გეტყვი მე ამ წამებში ეგ გავიფიქრე, რომ გული უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე თვალები და იმიტომ დავასახელე გული და არა თვალები. ეგვიპტელებს სხვა ხმა ცოტა. და ჯეკი ძალიან დიდი წვლილი შეიჭრა და გაფიქრებინა და ტვინი ნალა დაიყოფა. გაფიქრება, კარგად
სხვა დროს დავიშნევ. ვერსიების არჩევა ცოტა აი, გაგიჭირდა. გაქვთ ორი დამატებითი წუთი, ანგარიშია 4-4 გათანაბრდა და მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი თამაში არის და კარგად ორი შეკითხვა და ორი შეკითხვა გაშალებ პირველი სეზონის გამარჯვებამდე. გავაგზავნოთ? კი. კარგი, ვატრიალებ რენდომაიზერს. მომდევნო სამ შეკითხვაში ორი შეკითხვა და სავსემი შესაძლებელია. შეკითხვა ნომერი 9. ყურადღებით ჩაიწერეთ. საფრანგეთში ლუვრის მუზეუმის ერთ ოთახში ტურისტები ხშირად არასწორად ასახელებდნენ ერთ-ერთი ნახატის ავტორს. მუზეუმის თანამშრომლებმა შენიშნეს, რომ ეს შეცდომა არა ტილოს სტილიდან, არამედ მხოლოდ დაცემული ჩრდილის ფორმიდან გამომდინარეობდა, რომელიც ტეხილებს ქმნიდა ტილოზე. ვიმეორებ. საფრანგეთში ლუვრის მუზეუმის ერთ ოთახში ტურისტები ხშირად არასწორად ასახელებდნენ ერთ-ერთი ნახატის ავტორს. მუზეუმის თანამშრომლებმა შენიშნეს, რომ ეს შეცდომა არა ტილოს სტილიდან, არამედ მხოლოდ დაცემული ჩრდილის ფორმიდან გამომდინარეობდა, რომელიც ტეხილებს ქმნიდა ტილოზე. ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რომელ ცნობილ მხატვარს აკუთვნებდნენ ტურისტები ეს ამ ნახატს ტეხილი ჩრდილების მიზეზით. დრო. ტიციანს მე მგონია. პიკასო? ანუ ტიციანი ტეხილები ხო ანუ რაღაც ისეთ ნახატი უნდა იყოს. ვისაც? ტეხილები. ანუ ლეონარდო და ვინჩის არა, ანუ აქ ლეონარდოს არა. სალვადორ დალი. სალვადორ დალი? მე დალი. სალვადორ დალი. დალი, პიკასო, მი შეიძლება იყოს. პიკასოს აქვს რო. დალი ან პიკასო. პიკასოს აქვს ეს ოთხკუთხედების სტილები. ანუ დალი არის სიურეალიზმი და ისინი აქ ჩაჭრეს. რა კითხვა იყო? ანუ ვის რომელი ცნობილი მხატვრის ნახატში ეშლებოდა თო? აი დავინჩი გამოვიცხეთ. არა, ისე გამრიცხვლები. მე რაღაცა ისე რაღაც მახსოვს ახლა. დავინჩი რატო? რატო? ანუ დავინჩი არ გამურიცხეთ, მაგრამ რატო? რატო და აი პიკასო იმიტომ რომ ჩრდილები არის კუთხოვანი და ის არის. ისეთი ნახატები. ხო და დავინჩი რატო? ხო, მაგრამ პიკასოს ნახატი ვიში უნდა აგერიოს, ჩემი ეს პიკასოს კაფე. არა, ცხვრის ნახატი. ერთად პიკასოში. ეგ შეიძლება ხო. ეგ იყო ვის ნახატში ვის აკუთვნიდნენ. დრო ამოიწურა ბატონო კაპიტანო. გეტყვით რომ სწორმა ვერსიამ გაიჟღერა. დამიცით ეს არის კითხვა წამიკითხეთ შეიძლება კიდევ ერთხელ. საფრანგეთში ლუვრის მუზეუმის ერთ ოთახში ტურისტები ხშირად არასწორად ასახელებდნენ ერთ-ერთი ნახატის ავტორს. მუზეუმის თანამშრომლებმა შენიშნეს, რომ ეს შეცდომა არა ტილოს სტილიდან, არამედ მხოლოდ დაცემული ჩრდილის ფორმიდან გამომდინარეობდა, რომელიც ტეხილებს ქმნიდა ტილოზე. ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რომელ ცნობილ მხატვარს აკუთვნებდნენ ტურისტები ნახატს ტეხილი ჩრდილების მიზეზით. მიპასუხეთ. ბატონო კაპიტანო, ვინ უპასუხებს? მოდით მე თვითონ უპასუხებ რა. პიკასო. პიკასო მიღებულია სწორი პასუხი. პაბლო პიკასო! პაბლო პიკასო აქვს გეომეტრიული თექნიკა მე ვხედი რომ პიკასო იმიტომ რომ ტეხილებს ქმნიდა ჩრდილი თქო და მე პიკასოს ვაკეთებდი. აკუთვნებდნენ პიკასოს. მიუხედავად იმისა, რომ ის ნახატი საერთოდ სხვა მხატვრის იყო. მე პიკასო ავხსენი რატო? იმიტომ რომ პიკასო ხატავდა. მე შეიძლება აგეთახმე პიკასო არ იყო სხვას ვერ ვიხსენებ. მე უნდა გაასწორებდი. პიკასო მე პიკასო იქით გავიგე. პიკასო მე დალი, ჯერ პიკასო მე დალი. ტიციან ტაბიძე არა, ტიციანი. მე პიკასო ეგრევე თავში მომივიდა არა, რა. მეც პიკასო მე ხატვარია ტიციანი. ნახოთ მე ვიდეოში მე იყო და 5-4-ია ვიგე. ახლა არის 5-4. ორი დამატებით წუთი გვაქვს. აღარ ავიღე, იმიტომ რომ უეჭველი პიკასო იყო რა. ჩრდილები, ტეხილები. ხარი ეგა თუ პირიქით არის მეტყვი. მე გავიგე რომ პირიქით არის. არა, მე თქვა გავიგე, არა. ტიციან ტაბიძე სხვა და პიკასო ვერ აგერევა სხვაში და იქით შეიძლება. პიკასოს ყველა ცნობს. ხო და ეს ჩრდილები ქმნიდნენ და ეს პიკასოს ხო ისე აქვს ფორმები ჩრდილებით და კითხვა ეგრეა მეთქი როგორ შეიძლება მეგარ პიკასოა. 4 ჩვენიერი ანგარიში არის თუ გავითვალისწინებთ და გავიხსენებთ იმას რომ 4-1 სარგებდით
და საკმაოდ ამოქაჩა გუნდმა. ამიტომ ხშირად გუნდებს ემართებათ ეს გათამამების სინდრომი. ამიტომ კარგად იფიქრეთ, განიხილეთ ვერსიები, ერთი ქულა გაშორებთ ფინალს. დავატრიალებ რენდომაიზერს, მე ვფიქრობ, რომ ეხლა რა გითხოთ, მოვაფიქრობ ეს გადაწყვეტად, რა როგორ იქნება. შეკითხვაზე არის 2-3 შეკითხვა. სხვადასხვა პასუხი. აუნდე ყველაზე მეტი წავიდა. პასუხა უკვე თავი თუჩი მოკნება. შეკითხვა ნომერი 7. ტუალეტზე არ მეჩქარი. მე ვიცი. სიჩმე დავიქული. ყურადღებით. მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკელმა სამხედროებმა შექმნეს სიგარეტის კოლოფები, რომლებიც ოდნავ განსხვავდებოდა სტანდარტულისგან. თავსახური უფრო ადვილად იხსნებოდა. ეს არ იყო შეცდომა დიზაინში და არც კომფორტის საკითხი. ვიმეორებ. მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკელმა სამხედროებმა შექმნეს სიგარეტის კოლოფები, რომლებიც ოდნავ განსხვავდებოდა სტანდარტულისგან. თავსახური უფრო ადვილად იხსნებოდა. ეს არ იყო შეცდომა დიზაინში და არც კომფორტის საკითხი. ყურადღება, შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რისთვის აკეთებდნენ ასეთ კოლოფებს სამხედროები. ფინანსური თემა ხო არ არის? ფინანსური თემა არა, ანუ როგორ მომენტია იცი, აი, ეს იმაში, ანუ იოლად ცნობადი იყო, მისიანები იყო, შეიძლება რაღაცა გადაცემის საშუალება იყო ამ დროს ეს რა. სიგარეტის კოლოფები. საბრძოლო პირობებში რო შპიონების ამოცნობა. ხო, შპიონს, აი ეს შპიონოს ეგეთვე სიგარეტი იქნება ჩვეულებრივი და ერთ-ერთი არის ბრძოლის ერთ-ერთი ვერსია მაქვს კიდე ბრძოლის დროს რომ ჯარისკაც არ მარტივად გაიხსნა სიგარეტი მოსაწევად. ხო, ერთ-ერთი ყველაზე მე უფრო პრიორიტეტი მაქვს შპიონების ვარიანტი. განმასხვავებელი შანსი. ჯაშუში რატო ჯობია საბრძოლო პირობებში ხა ომში რო ხარ და იქით-აქედან სროლა გაქვს სიგარეტი არა, იცი, აკოფში ზიხარ იქ ბომბავენ და შენ მაგრამ დრო მაგდებს არა, განმასხვავებელია ის სხვა საჭიროა რომ უაკეთებდნენ რომ თქვა ანუ რომ დაეფარათ ანუ რაღაც პორტმანები რაღაც არ ვიცი რა თქვა მაგით არა ბიჭო ანუ ხა სიგარეტის ომში იყენებდნენ ხშირად ჯარისკაცები და იმიტომ ხო რომ არ დაზიანებოდათ ეს სიგარეტი ნუ მნიშვნელოვანი ის იყო რა და რომ არ დაზიანებოდათ თვითონ ეს სიგარეტის კოლოფები რა რომ მათთვის მნიშვნელოვანი იყო აღარ აქვს დარბაზი ამოიწურა დრო ამოიწურა ქალბატონმა დარბაზის სიჩუმეს თქვენ არ ერევით აბსოლუტურად არაფერში დარბაზის დახმარება მათ უკვე გამოიყენეს გუნდს აქვს ორი დახმარება დამატებითი წუთის სახით ერთი რომელიც ნიკოლაუ მოიპოვა ვადამდელი და ერთი რაც ჰქონდა ისედაც გუნდს დრო ამოიწურა ვიმეორებ შეკითხვას მეორე მსოფლიო ომის დროს ამერიკელმა სამხედროებმა შექმნეს სიგარეტის კოლოფები, რომლებიც ოდნავ განსხვავდებოდა სტანდარტულისგან. თავსახური უფრო ადვილად იხსნებოდა, ეს არ იყო შეცდომა დიზაინში და არც კომფორტის საკითხი. ყურადღება შეკითხვა ერთ წუთში დაასახელეთ, რისთვის აკეთებდნენ ასეთ კოლოფს სამხედროები, ბატონო კაპიტანო. სწორმა ვერსიამ თუ გაიჟღერა. სწორმა ვერსიამ გაიჟღერა. ერთ წუთს ვირებდი. დამატებითი დრო. სადაზორო მისია მგონია განმასხვავებელი. აუ სადაზორო ჯაშუშის თემა რო იყო. შენ რას იძახდი მესამე? დიზაინში მე ვამბობდი რომ არ დაზიანებოდათ მეთქი, რომ ვიცი რომ ანუ ომის დროს გამოიგონეს ის სპეციალური მაგრამ მარტივად რატო იქნებოდა? მარტივად გახსნა რა შუაში, მაგით ვამგონია ჯაშუშიც, იმიტომ ნახეთ მარტივად დიზაინში ჯაშუშის დროს მაშინ დიზაინშიც მომდენა მარტივად გახსნა მარტო ბრძოლის ველში. ჯარისკაცებმა მოიგონეს უშუალოდ გაიგე ანუ მარტო ბრძოლის ველში. ვფიქრობდი რომ ეგ ხო არ არის თქო, არ ვიცი, ნუ შეიძლება არასწორად ბრძოლის ველზე, ბრძოლის ველზე. ანუ რომ ჯარის ანუ დაზვერო არ არის ხალხნა. ჩემი აზრით იმიტომ კი არა რომ მოუკიდონ, მოკიდება რა შუაში არის, იმიტომ რომ არ დაუზიანდეს თვითონ ეს სიგარეტის ცენტრი რომ ვიცი რომ გახსნა რა შუაში. ბიჭო, რა შუაში ანუ ანუ მარტივად იხსნება რომ ჯარისკაც შეინახოს დრო სხვადასხვა ვითარებებში, ხო? ჩვენ ვართ კუნდელები და ერთნაირი რა გისმის აკეთებდნენ რომ ჯარში დავიკრიბოთ ან სათქმაც რაღაცა ჩვენი სპეციფიკური უნდა გქონდეს ამიტომ სადაზორო ადვილად გახსნა რა შუაშია, კაცო? განსხვავებული ისა. ადვილად გახსნა არაფრის შუაშია. მაშინ აიღებდნენ და წარწერას ამოიწურა. დრო ამოიწურა. ბატონო კაპიტანი. ერთ წუთში დაასახელეთ, რისთვის აკეთებდნენ ასეთ კოლოფს სამხედროები. ლაშოვსკი უპასუხებს. ლაშოვსკი. აი, ნახე მოხდა ჩემი ვერსია იყო და ალბათ კაპიტანოს ჩათვალა ყველაზე სწორი ვერსია იყო. საბრძოლო პირობებში
მე მეორეს რომ გამარტივებოდათ სიგარეტის მოწრები, რომ არ ივითარებები, როცა თხილში გიწევს წოლა და უფრო მარტივი რო იყოს სიგარეტის ამოღება და მოწრება. რო განმარტო. მეტი პრაქტიკულობისთვის. რაც ჯარისკაცებს გამარტივებოდათ სიგარეტის ყოლოფიდან ამოღება. ანუ თქვენ ამბობთ რომ ყოლოფების შექმნეს გამარტივების მიზნით. დიახ, ჯარისკაცებისთვის უფრო მეტი პრაქტიკულობა. დროის შენარჩუნებისთვის მინიმუმ ნაკლები დრო არ დაიხარჯა. ან პრაქტიკულობა. კი ბატონო, მივიღო ეს პასუხი. პასუხი მიღებულია, სწორი პასუხი. ყოლოფში მალავდნენ კოდურ შეტყობინებებს მარტივად მოსახლეობის თავსაუბრელობდა შესაძლებლობას დაემალათ პატარა ქაღალდები ჩვეულებრივ ადამიანს ეს არ გაახსენდებოდა, ხოლო აგენტმა იცოდა რომ განსხვავებული ყოლოფში იდო სადაზვერო მნიშვნელობა მიქონდა ამ ვერსიას ამბობდი ორივე წუთზე რა ნიკოლაუს სადაზვერო ეცოდი ეგრევე როგორც კი დაიწყო ეგრევე ხო ეგრო იყო შენ არ მომასმენინე ნიკოლაუს ვერსია იცი ნიკოლაუმ რო თქვა შენ ორივე წუთზე მე სადაზვეროს არა თევზიკას ჰქონდა ვერსია რომ ყოლოფებით ერთმანეთი გამოეცნო სადაზვეროა მე ეგრო მომესმინე მე ეგ ვერსია პირველად გავიგონე რა პროგრამი ორივე წუთზე თქვი ამ წუთზე და იმ წუთზე სადაზვეროა პირველი შემთხვევა იყო რომ ვამტკიცებ რომ შენთან ერთად არ ვამტკიცებ ხოლმე საერთოდ შენთან ერთად ლაპარაკობდა თევზიკა და მეუბნებოდა რომ სადაზვეროა მიზნით გამოცნობის მიზნითო სადაზვერო მიზა მე გამოცნობდი მაგას თემი მას ანუ ერთმანეთი რომ გამოეცნოთ ლაშოვსკის ისტორია ანუ თავსახურის გახსნა არ ჭირდება და ის რომ გამოიყენო იმისთვის კითხვაში იყო მეგობრებო რომ კომფორტის საკითხი არ იყო და კომფორტთან იყო რაშოში რასაც შეცდომა დიზაინში და არც კომფორტის საკითხი 5-5-ია ხალხო აბა ბოლო კითხვა გვაქვს კი ბატონო არა უშავს მეგობრებო ანგარიში არის 5-5 და თქვენ გაქვთ კიდევ ერთი დამატებითი დახმარება დარჩა 2 და 3 ზუსტად ამ თავიდან აი 3-ით ვიგებთ რა 2 და 3 დავატრიალებთ ახლა 2 მოვიდეს გული სამით უეჭველი ვიგებთ თუზი მატრიალებ რენდომაიზეს ეს არის გადამწყვეტი შეკითხვა ერთი დახმარების გამოყენების შესაძლებლობა აი მოვიგებ უეჭველი მოვიგებ ნომერი 2 ვერსია ქონდა კაცო ნიკოლაუმ პირველმა მე ვთქვი რომ შპიონები ხო არ იყენებდნენ ანუ არ ვთქვი მე პირველმა გაუშვით ეგ კითხვა ახ ბოლო კითხვაა გადამწყვეტი ანუ მე იმიტომ ამყვებოდი რა მაგრამ არ მომასმენინა შენი ვერსია ყურადღება მეგობრებო ყურადღებით ჩაიწერეთ შეკითხვა არ ინერვიულოთ ფაქტობრივად ნუ ალბათ მესამეს ვეღარ წავიკითხავ იმიტომ რომ 5-5 ანგარიში და რა ანგარიშითაც არ უნდა დასრულდეს ეს გამოდის ბოლოს შეკითხვა მე მინდა გაგამხნევოთ რაც არ უნდა მოხდეს ეს არის და იყო საინტერესო თამაში მე აი მართლა ვამაყობ და ვფიქრობ რომ შედგა იმ თვალსაზრისით რომ გუნდი პირველ რიგში აქამდე მოვიდა და ასე კარგად ითამაშა 4-1-დან არ არის მარტივი ამოხაჩვა ანგარიში არის თანაბარი დარბაზი თუ შეიძლება გაჩნდეს ყურადღება რომ მოიკრება ავტოსამშენებლო ინჟინერებმა აღნიშნეს, რომ ერთ-ერთი სუპერ მანქანის საბურავი ინსპირირებული იყო აფრიკულ ცხოველზე, რომელსაც შეუძლია სწრაფად სირბილში ძალის მაქსიმალური გადაცემა ზედაპირზე. ისე რომ სრიალი მინიმალურია. მოგვიანებით ამ ცხოველის თითების სტრუქტურა სამეცნიერო მიკრობით გადატანილი იქნა სინთეთიკურ რეზინში. ვიმეორებ კიდევ ერთხელ. ავტოსამშენებლო ინჟინერებმა აღნიშნეს, რომ ერთ-ერთი სუპერ მანქანის საბურავი ინსპირირებული იყო აფრიკულ ცხოველზე, რომელსაც შეუძლია სწრაფად სირბილში ძალის მაქსიმალური გადაცემა ზედაპირზე, ისე რომ სრიალი მინიმალურია. მოგვიანებით ამ ცხოველის თათების სტრუქტურა სამეცნიერო მიკროსკოპით გადატანილი იქნა სინთეთიკურ რეზინში. კითხვა გაიგეთ ხო? ყურადღება შეკითხვა. ერთ წუთში დაასახელეთ, რომელი ცხოველის თათების სტრუქტურა იქნა გადატანილი სინთეთიკურ რეზინში საბურავების ზედაპირის შესაქმნელად თუ გეტყვით, რომ ის ყველაზე სწრაფი იაგუარი. ყველაზე სწრაფი რომელია? გეპარდი არ არის გეპარდი. იაგუარი მანქანასთან არის. იაგუარი მაგ გეპარდის ისიც არის ლოგოს. ლეოპარდი, გეპარდი, იაგუარი ყველა ერთი და იგივე არის. იაგუარი ითვლება პრინციპში სუპერმარკეტში. ცხოველებს просто მე ყველა ლეოპარდი
აბთ არა ლეოპარდი. ანუ გეპარდ აფრიკაში ლეოპარდი არის ლეოპარდი ხო გასაგები რაღაცას მანქანასთან ხომ უნდა იყოს არა არის მანქანასთან არ არის კავშირი ცხოველი რომელი მანქანასთან არ არის კავშირში ანუ პროტექტორი იმის თათის პროტექტორი გადაიტანეს ბიჭო თათის პროტექტორი ლეოპარდი ხო შენ რომელი გონია მე დროს კიდე რა ვარიანტია ლეოპარდი პანტერა ყველაზე არის ქართულად გეპარდია ლეოპარდი ეგრეივეა ლეოპარდი ვინ გასცემს პასუხს ზუსტად ვიცი რუსულად გეპარდი რო სოფლიოს ყველაზე საუკეთესო ლეოპარდი გეპარდი ერთ-ერთი ხო ლეოპარდია ქართულად არა არის გეპარდი ქართულია გეპარდი არა ქართულია ხო არ მახსოვს ზუსტად მაშინ სხვა ლეოპარდი ლეოპარდია მოიწურა მე გავცემ პასუხს გავცემ პასუხს დრო ამოიწურა ხალდატონი ნიკოლაუ პასუხობს არა მოიცოდეთ სწორმა ვერსიამ თუ გაიშყერთ გაიშყერა და დამატებით წუთი არა ვიღოთ აი ავიღოთ კაი აუ მაგრამ პროსტ როდ რა არის აი დამატებით წუთი აი ლეოპარდის გადაარეს რა არცაცამა საკითხებს ნატურაში უყურებ ლეოპარდი ხალაშა ყველაზე სწრაფი არის გეპარდ სამი ბისტრი ხო და რუსულად არის გეპარდი ლეოპარდი პასუხები და ეგრევე არ არის ლეოპარდი და გეპარდი ერთ-იგივე რა მნიშვნელობა აუ არა არა ლეოპარდი არის ყველაზე სწრაფი არ არის მე ვიცი მე მაგ საკითხი რომ გეპარდი არის ლეოპარდი ერთ-იგივე არ არის ეგრევე ვიცი რა არა უშავი მე ვიცი რომ ერთი და იგივეა შენ სხვა იცი გეპარდი ანუ ერთი და იგივეა ორივე ვარიანტი შეიძლება მე ლოგოშია ვიცი გეპარდი აქანის ლოგოში არის ეს ლეოპარდი რაც არის აუ იმაში საბურავების ლოგოში საბურავების ლოგოშია ლეოპარდი გიგავით ამას ამ კითხვას არ გეპარდი ლეოპარდი გეპარდი ამ კითხვას არ ვთქვი ეს არის სერიო შეოჩუ დრო ამოიწურა ბატონო კაპიტანო ვინ პასუხობს ნიკოლაუ ხალბატონო ნიკოლაუ დაასახელეთ ეს ცხოველი ლეოპარდი იგვე გეპარდი პასუხი მივიღოთ ბატონო დიახ. ზურა ბატონო კაპიტანო პასუხი მიღებულია სწორი პასუხი არის გეპარდი მოდი რა გავიჭირდა გასხები გეპარდები გასხები პირველად იყო რომ დავიშინე რა მე არ ვიყავს დაჩინება ანუ ლეოპარდს არ ჩავგიგზდი სხვადასხვა რაღაცა მეცრამდეადაც მაგრამ ვერ დავიწყდი და ვერ დავიწყდი გეპარდის ავაზი გეპარდის ყველაზე სწრაფი ცხოველი არის გეპარდი ანუ მაშინ გრიში მაშინ ლაშოვსკის დამსახურებაა რომ დაიჯება გეპარდიაო ლეოპარდი გეპარდი თქვი თავიდან ქართულად არის ავაზა ქართულად ვერ გავიხსენე გეპარდია უშუალოდ როგორ არის ქართულად კითხვა დაგვისვა რა ხო გინდათ ხუმრობა და გასაკავე მოგებული აგორა ეგრევე გეპარდი ვიყვირა და თა სეზონი დამთავრდა თან გახურებული კილაცად ბავშვებო ისა ფილმი დოკუმენტური ფილმი მაქვს ნანახი ყველაზე სწრაფებია მსოფლიოში ცხოველებში ფილმებში და აქედან მახსოვს გეპარდი ყეცა ამ კითხვას არ დავთმობდი უბრალოდ პანტერა ლეოპარდი წინაზე რომ დავთმე ჯაშუშენ სამასორო ბრძოდნენ გეპარდზე და არწმუნებდნენ რომ ის ავაზებს ეს ვერ ყავდა ლაშოვი გადავიდა მე პანტერა ვთქვი არა просто ხომ მაინც გეპარდი ქართულად ვერ გავიხსენე როგორ იყო ეს გეპარდი და უშუალოდ მეგობრებო მოდი ბოლო კითხვას დავსვათ და დავასრულოთ პირველი სეზონი ეს კითხვა არსად არ გადავა და მინდა რომ დავსვა ეს შეკითხვა გნებავთ ჩაიწერეთ არ მინდა შევამდე ჩაწერეთ და ყურადღებით მომისმინეთ დარბაზმა გთხოვათ არ იხმაუროთ ყურადღებით ნიუ-იორკის ერთ უბანში პარკის თანამშრომლებმა შენიშნეს რომ ფრინველები იპარავენ კონკრეტულ ნივთს რომელსაც ადამიანი იყენებს ფრინველებს აღნიშნული ნივთი მიაქვთ ბუდეში შემოწმების შემდეგ აღმოჩნდა რომ ეს ნივთი ეხმარება ბუდის სტერილიზაციაში კლავს ტკიპებსა და ბაქტერიებს ყურადღება შეკითხვა ერთ წუთში მითხარით რას იპარავენ პარკიდან ფრინველები რასაც ადამიანი იყენებს მე ვიცი კაუზსა ანუ კაუზი თაკეტა ადამიანი იყენებს სხვა თორე ჭიები შეიძლება ყოფილიყო
არა, სტერილიზაციის რა და ადამიანის ყოველდღიური მოხმარების ჯო პარკიდან იპარავენ და იმას რამეს იმას შეწამლის ფოტოები ხო არა? სათალი ხო არ არის აი. ისინი ხო წამლავენ თვითონაც რომ ის ჭიები და რაღაცა გააღვიძონ. მოვიხმართ ჩვენ რაღაც გოგირდი ხო არის დაფნის იმაში. ფოტოს მოვიხმართ. აი ყურე რაღაცას ხო ასხავენ რომ იმას და ამ დროს ეს იპარავს იმას რომ ასანთი ხო არ არის. აი მაგი ვთქვი მე 100 სანტიმეტრი ასეთი გონია. გოგირდის გოგირდის გამო რა. მე ვიფიქრე რომ 100 სანტი ხო არ არის თქო მე სანტებელა 100 სანტი არა. ხო ანუ 100 სანტებელა იმიტომ რომ სანტებელა მოხმარების სანტებელა რა ასანთი გოგო ასანთის თავი. არა 100 სანტი უბრალოდ რამდენად გამოიყენებენ რა გვენაღლა? პარკიდან როგორ გამოიპარო როცა რა ვიღაცა ეს ეწევა რა პარკიდან ხერს ამოიღებენ პაჭკიდან ამოიწურა მეგობრებო დრო ამოიწურა მე გისმენდი და ხა რაღაცებს წერდი აქ იყასტარი ვერსია სორმავერსი სიჩუმე თუ შეიძლება თამაში მიმდინარეობს სორმავერსია თუ ბეჟი სორმავერსია მე ვერ მოვკარი ხური და ეს კითხვა რომ მოსულიყო ალბათ წააგებდით აი სამი რა ეს იმიტომ რომ არ იყო სწორი ვერსია მაგიტო თქვი თავიდანვე რომ რენდომაიზერი აუცილებლად რა კარგად გვემართა კითხოს გავიმეორებ დამატებითი წუთი თქვენ ხო აიღეთ გეპარდზე გეპარდზე ავიღეთ ზეთი თქვენ აღებული გაქვს დამატებითი დრო არ ბატონო კაპიტანო ვიმეორებ შეკითხვას და ვიმეორებ სიჩუმე ნიუ-იორკის ერთ უბანში პარკის თანამშრომლებმა შენიშნეს რომ ფრინველები იპარავენ კონკრეტულ ნივთს რომელსაც ადამიანი იყენებს. ფრინველებს აღნიშნული ნივთი მიაქვთ ბუდეში. შემოწმების შემდეგ აღმოჩნდა, რომ ეს ნივთი ეხმარება ბუდის სტერილიზაციაში, კლავს ტკიპებსა და ბაქტერიებს. ყურადღება შეკითხვა. დარბაზში სიჩუმე. ერთ წუთში მითხარით, რას იპარავენ პარკიდან ფრინველები, რასაც ადამიანი იყენებს. ბატონო კაპიტანო. თევზიკა უპასუხეთ. თევზიკა გისმენთ. ხო არაფერი არ არის. არაფერი არ არის, აღარ წაგაგეთ, მოგებული გა. შეიძლება ჩეტა ვიპარავდნენ ამას რა ქვია ბალახს და ბალახს რაც გულისხმობს. ანუ სიჩუმე და ადამიანები იყენებენ ანუ ბალახს რა მწვანილს ამ შემთხვევაში. მაგრამ არ არის ეს არის. სტალინი რაღაცა ხო შეიძლება ჩემი ვერსია გითხრა? თქვენი ვერსია. ანუ მე ვფიქრობ რომ იპარავდნენ აეროზოლის რაღაცა თამბაქოს ან რაღაცა იპარავს ჩიტი პასუხი მითხარით თქვენი ვერსია მითხარით. აი მოდი ჩვენ მოდით ანუ ნივთს რომელიც შეიცავს აეროზოლს ანუ აი ფრეშ აირისთვის რასაც იყენებენ კონკრეტული ნივთი მითხარით. ყველამ ჩვენი ვთქვა და თუ ვინმე მაინც გავაკეთებს სიჩუმე ხო ორჯერ თხოვეთ თქვენ შუმად იყავით გუნდი ანუ პარკიდან იპარავენ მაინტერესებს ბოლო შეკითხვა პარკიდან ხო იპარავენ რა პარკში რა შეიძლება იყოს ანუ ჰაერის გამსუფთავებელი თქვენ ვერსია არ გაქვთ მე მივიღე ბალახი რაც მიპასუხა სწორ პასუხს გამოვაცხადებ მე ეს არ არის რაღაც ის ცალკე შეკრება და არაფორმალური გარემო ეს არის თამაში უბრალოდ გვაინტერესებს ჩვენ ამ შეკითხვას აიღებდით თუ არა რაც დარჩა ხო მაგიდაზე ამიტომ დავსვი ეს შეკითხვა პასუხი რა თქმა უნდა არასწორია პასუხი არის სიგარეტის ფილტრი ბიჩოკებს იპარავენ ჩიტები და მიაქვთ ბუდეში ბიჩოკი როგორ გავსვით თუ დაკურები სცენარებში ძალიან ხშირად დებენ იმიტომ რომ წყალსიწოს და იცავს ენიანობისგან იცავს და ამას ბიჩოკებს ეგრეთ წოდებულ ბიჩოკებს უკაცრავად გამსიტყვის სიგარეტის რა ძვილი კითხვა იყო სიგარეტის ფილტს იყენებენ და არავის არ უთქვამს ეს ვერსია სიგარეტით კი სიგარეტზე იყო იოსებმა თქვა სიგარეტი თქვენ მოდუნდით უკვე დაგეზაროთ და ამიტომ მიპასუხეთ მწვანილი ხო ხა ძამიხარ და წანს რა კაცხა თამბაქოს პლანილიო ამა თქვა სხვათა შორის თამბაქოს მწვანილი არის რატომ აი გილოცავ კიდევ ერთხელ მოგწევს მე ვფიქრობ ბრავო ხალხო მადლობა თამაშეთ მაგრამ ახლა არის ნიკოლაო ეტაპი თამაში ამით არ დამთავრებულა თითოეულმა თქვენგანმა მე მინდა გითხრათ მუსიკას გამორთავ ერთი წამი თუ შეიძლება მე დაგირიგებთ ფურცლებს ვინაიდან თქვენ უნდა დაწეროთ საუკეთესო მოაზროვნე რადგან გუნდმა კი გაიმარჯვა და მოიგო გაზაფხულის პირველი სეზონი მაგრამ ბროლის ბუს იღებს აი რომელიც თევზიკას და ნეიტრონის უკან არის ბუ წარმოდგენილი და სხვადასხვა პრიზები კონკრეტული მოთამაშე იგებს ამ ბროლის ბუს ამიტომ თითოეული თქვენგანი დაწერთ სახელს
ფურცელზე, გარდა თქვენი თავისა, თქვენ ნიკნეიმს ვერ დაწერთ და მინდა გთხოვოთ ესეთი რაღაც. დაწერით ვაკეთებ, იმიტომ რომ თქვენ ყველანი ერთმანეთს ისნობთ ძალიან კარგად, მათ შორის მეც, თქვენ ყველანი ხართ ჩემი მეგობრები და მე პირადად როცა ვფიქრობდი კენჭისყრის შემთხვევაზე, ძალიან მომერიდებოდა ხმამაღლა რომელიმე სახელის თქმა, იმიტომ რომ შეიძლება ეს სხვას წენოდა. ვიცით თქვენ რომ არ მოგერიდებოდ შეგიძლიათ თქვენ თავად აუხსნათ თუ მაგალითად იქ პიროვნებას მიეცით რომ მას მეცით ხმა და გულშემატკივრობით ეს შეგიძლიათ თავად უთხრათ მაგრამ მე ვფიქრობ რომ ყველასთვის ერთნაირად არაუხერხული არ იქნებოდა ამიტომ გთხოვთ რომ ხმა მისცეთ იმის მიხედვით როგორც ითამაშეთ მთლიანი სეზონი იმ მოთამაშემ როგორც ითამაშა მთლიანი სეზონი ჯამურად მიეცით და არა მეგობრობით, ურთიერთობით, პატივისცემით, ამხანაგობით და ასე შემდგომ. და როდესაც ფურცელზე დაწერთ სახელს, ერთი წამით გულში ჩაიხედეთ, ნამდვილად იმსახურებს თუ არა ეს ადამიანი მოგებას. პირველი ვინც გააკეთებს იქნება დღევანდელი თამაში თუ სეზონი. ხამდა გავაკონტროლოთ თქვენი სახელი. მე რომ მოვწიე მაგ დროს შეიძლება? პრიმიერ მიხარ დაწერეთ. ერთი წამით. შუმად დაწერეთ, თქვენ სამთან შემდგომ მოვალ. ჩვენ მე დაგვერხება. კაი კამბექი იყო არ და ბევრად ადრე შეგვეძლო დამთავრება. ერთ კონდა გული რო არ გამომაცემია, სადაზე რო არ გული როგორ არ მიგას გული მეტყვი. ხოდა და სადაზე რო არ მაცემია. კითხვა მე მგონი ნიკოლაუ რომელზეც ჩვენ სწორი პასუხი არ გქონდა, რომელი იყო ეს? შუმად დაწერეთ ბატონო ნეი. რომელიღაცა იყო მარტო ერთი რაზეც პასუხიც არ ქონდა. მე ვერსია გითხარი. დაჟე იმ საფრეშოებზეც კი გქონდა. საფრეშოებს მარის ქონდა. ვიცოდი ხოისა. ქონდა ეგრევე არის უთხარი სურას უპასუხებ მეთქი და არ მოპასუხებ. იმის შუმად დაწერეთ ბატონო. გაჩხერა ეგრევე პირდაპირ. თბილისში ხდება ეგეთ რაღაცა. ბარემში. ანუ სიმშვიდე ყოველთვის იმართებს რა. ესა არ არის საჭირო. და მე არში მე მომადებიულებ მე. და ბოლო. ამის გარდა იმიტომ ვაკეთებ წერილობით, რომ შეიძლება ორ მოთამაშის შორის გაიყოს მაგალითად თევზიკასა და ნიკოლაუს შორის და კრეშტომ ხმა გაყოს. ანუ 3-2-ზე რო იყოს. ხდებით რატო ვაკეთებ ამას? კაი კაცო რომ მოერიდება. ეს გულებიც რომ იმიწერეს, ძალიან საინტერესოა. ფული გამოსაცნობია ვინმეც. ფული გამოსაცნობია. მე ოპერსკოლებს ახატავ. ინდაურებს. ინდაურებს და ინდაურებს. და მოხდა ის რაც არ მინდო და მოხდა. სამ მოთამაშეს შორის გაიყო ხმები. სამ მოთამაშეს შორის გაიყო ხმები. ხმები გაიყო ლაშოვსკი, ნეიტრონი, ნიკოლაუს შორის ხმები. საუკეთესო მოაზროვნებლად მოთამაშეებმა დაასახელეს ეს ადამიანები. ან ჩვენ სამონდა. ამ შემთხვევაში ვინაიდან ხმები გაიყო, დარბაზში არის 4 ადამიანი ლუცი ოდენობა, რომელმაც უნდა გადაწყვიტოს ასევე ქაღალდებზე. ბედი ქაღალდებზე. ასევე ჩუმა თუ შეიძლება ბატონი გუგა რო გადმოგზანდეს ჩემთან. ისევ ჩუმად იქნება კენჭისყრა. ერთმანეთის გადაჩურჩულების და კარნახის გარეშე თუ შეიძლება გუგა მისცემს ხმას იმას, ვისაც თვლის. გაყოფილ მოთამაშეებს შორის მხოლოდ ლაშოვსკი, ნეიტრონი, ნიკოლაუ. მე ვფიქრობ, რომ სამივე მოთამაშემ ძალიან მაგრად ითამაშა და ვინც არ უნდა აწიოს ბროლის ბუ, იქნება ღირსეული. ჩემთვის პირადად ძალიან მაგრად ითამაშა სამივე. ხუდო ხინა აქეთ გადმოდი. ხომ აქეთ გადმოდი. მარცხენა ხელი. ჩვენ მაინც არა ვართ ასე რომ კი ბატონო. ბატონო ზუალ მოგწადით ჩემთან. ბატონო ჯეკი. აიმე. ანონიმურობა დაცულია, ხო? მე არ ვიტყვი არსად, თქვენ თუ თავად არ ეთქვით. მე უბრალოდ ვაკონტროლებ იმას, რომ ერთმანეთს თავსაკუთარ სახელები არ დაეწერო. მე ჩემ თავს მაგრამ დაწერითაც თუ გაიყოფოდა ხმები მართლა არ მეგონა რა, აი ზეპირად მაგიტო არ მოგწონს. თავს ვერ მისცემდი ბიჭო, 6 ვარ და 2 გაიყო. გადაო, მაგიტო ვთქვი რომ ჩემ თავს ვერ მიცემდი. ბატონი ზუალი.
კარდინალს კარდინალს იქნება. ის რო იყო ხო ისე რა ქვია რეალიტი შოუ იყო ისა რა დაკარგული კუნძული უთრას ქართოქა გიორგი ქორქიას რომ იყავდა მაგის რო შედიოდნენ და ესე რო წერდნენ რაღაცას ხუთი რო აგდებდნენ კუნძულს არ გამოვა მაქსიმუმ 2 დარჩეს. წამყვანმა აირჩიოს და ეგა. ან მოიგებს ან 2 დარჩება და მე უკვე ევა გამოირჩევს. წამყვანის ხმა ვეღარ წვეთს საბედნიეროდ. ეს ბედნიერება მე როგორ დავხვდა წილად, რომ წამყვანს ისეთ იმდენად კარგად მისცეს ხმები, რომ წამყვანი ვეღარ წვეთს აქ ვერაფერს. თუმცა საინტერესო იყო, რომ გუნდმა მაინც შეძლო და გაყო რაღაცნაირად ეს თუ შეგიძლია რომ ჩართო ეს მუსიკა, იმიტომ რომ პრიზები უნდა მიცე და ბოლოს შეგიძლია შენ დააკავშირო მაშინ? თუ შეიძლება ცოტა აი ესე რომ დავხდეთ, რომ თან რაღაცები დავარქოთ. საერთო რა გინდა? აქედან ხო არ არის ჩაწერი? აუწიო? სულად ნავაუწიე, რაღაცები მინდა ვთქვა. პირველ რიგში მადლობას გიხდით ყველას, როგორც ფინალისტებს, ისე ნახევარფინალისტებს და შესარჩევ ტურნირში ყველა მოთამაშეს, რომელმაც მიიღო მონაწილეობა. მე ვფიქრობ, რომ ეს შედგა ძალიან ასე აროპირები დაწყებას, თუმცა იმდენად სერიოზულად მოვეკიდე მეც და თქვენც, რომ საერთო ჯამში შედგა ძალიან მაგარი ინტელექტუალური პროექტი, რომელსაც ვთამაშობთ ჩვენ თვითონ, ჩვენი ძალებით, ჩვენი ფინანსებით და ჩვენი ორგანიზებით. ყველაფერი, რასაც აქ ხედავთ, არის ჩვენი გაკეთებული. მადლობა კიდევ ერთხელ გილაცავთ ფინალისტებს. ნეიტრონის გუნდი არის პირველი ფინალისტი და გამარჯვებული გაზაფხულის სეზონის. კეჭის ყროკო ჩატარდა და ბროლის ბუს ფლობელი და ვინაობა უკვე ცნობილია, მანამდე რამდენიმე პრიზს მოგცემთ. სერტიფიკატებს მოგცემთ ფინალისტებს ლაშოვსკი, თევზიკა, კრიშიტო, ხალბატონი ნიკოლაუ, ბატონი იოსები, ბატონი ნეიტრონი, ნახევარფინალისტებს და შესარჩევი ტურის ხალხსაც მოგცემთ აუცილებლად, უბრალოდ ეხლა დრო რო არ დავკარგო ამასთან დაკავშირებით. მე მაქვს რამდენიმე პრიზი, რომელსაც შეკრიბდით. პირველ რიგში სახელოვანი ბუები, რომელიც ნახევარფინალისტებს და ფინალისტებს გერბოთ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად ვითამაშეთ. გრავირებული არის თქვენი სახელით, თქვენი ნიკნეიმით, რასაც იყენებთ მაფიაში. აღნიშნული დაგვიმზადა კომპანია ვუდი და ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო საჩუქარი არის და სამახსოვროდ გექნებათ რუსირისგან. შემდეგი საჩუქარი არის საჩუქარი, რომელიც მე შევპირდი მოთამაშეებს, რომელიც გამოიცნობდა არჩილ მაჭავარიანის შეკითხვას. საუკეთესო მოაზროვნე ბატონი ნეიტრონი კომპანია ვუდისგან. ვილოცავ, ვადამდელი თაიყო პასუხი შეკითხვაზე ფორესტ გამპი, რომელიც გამოგზავნა მოაზროვნე არჩილ მაჭავარიანგან. შემდეგი პრიზი, რომელიც ასევე გამოიცნო მეორე გუნდიდან ნახევარფინალის არის დაუვიწყარი, ასევე მიიღო საუკეთესო მოაზროვნის ტიტული, თუმცა ვერ უპასუხა გუნდში შეუთანხმებლობის გამო, მაგრამ ვფიქრობ, რომ იმსახურებს, რადგან პასუხი როგორც ასეთი გასცა. შემდეგი პრიზები მე მინდა გადავცე მოთამაშეებს. კარგი მუსიკა რო ჩამირთოთ, თუ შეიძლება. შემდეგი პრიზი და ამაზე მინდა ვთქვა რამდენიმე სიტყვა. როდესაც რუსს ვიწყებდით, აი ამ ორმა მოთამაშემ, ვისაც უნდა მივცე ახლა ეს პრიზი, გააკეთეს ცოტა უცნაური კომენტარი. ამ ადამიანმა თქვა, რომ მეო ვითამაშებო აუცილებლად ამ რუსშიო, მივიღებო მონაწილეობას, მაგრამ მეო რა ვიცი ახლა, ვერაფერს ვერ მოვიგებ, ზუსტად ვიციო. და პრიზი გადაეცემა მოთამაშეს მაფია რუსში გადამწყვეტ რაუნდებში გუნდურად თამაშისთვისა და დამატებითი ქულების წარმატებით მოპოვებისთვის. ლაშოვსკი ლაშახუთგუროს გადაეცემა პრიზი, რომელსაც არანაირი იმედი არ ჰქონდა, რომ რაიმე პრიზს მოიგებდა ოდესმე. მეორე მოთამაშე, რომელსაც გადაეცემა იგივე პრიზი, რომელმაც ასეთი რაღაც მითხრა. ორჯერ მითხრა ამ ადამიანმა უარი რუსში მონაწილეობაში. მაფია რუსში გადამწყვეტ რაუნდებში გუნდურად თამაშისთვისა და დამატებითი ქულების წარმატებით მოპოვებისთვის. ხალბატონი ნიკოლაი. მე მინდა რომ ეს ჩამოხსნა ისე რომ არ ჩამოვარდეს, დაუწყარს ამას მოგვიანებით მივცემ.
ეს არის სახელოვანი ბუები, ვინც აქ ხართ იმას მოგცემთ, ხალბატონო ნიკოლაუ. სამახსოვროდ ბატონი დოლაპარი იქით არის ვინცე. აი ამას შევიდავთ, ჩემი მედალი არ გვაქვს შედაფრული, არც ხარ. დაიკიდეთ რა თუ შეიძლება. ბატონი ნეიტრონი, კაპიტანი, თევზიკა. თევზიკა თოქსი, დამივაკა. კრიშიტო. ლაშოვსკი. და აქ ვინც ყავს არის დოქტორი. დოქტორ, გადაწოდეთ დოქტორსაც თუ შეიძლება. დანარჩენი ბუები არის გრავირებული ნახევარფინალისტებისთვისაც, რომლებიც დღეს სამწუხაროდ აქ არ იმყოფებიან, იმიტომ რომ არის პარასკევი დღე, სამუშაო დღე არის და ნუ საღამო ხანი არის და ნორმალურია რომ ვერ არიან ჩვენთან. რაც შეეხება ბროლის ბუს, სად არის ჩემი ფურცლები? ესენი არა. არა, აი აქ წავიდია. ვინაიდან და რადგანაც ხმები გაიყო მოთამაშეებს შორის აქეთ დადეთ, მოთამაშეებს შორის ლაშოვსკი, ნეიტრონი და ისე რა ქვია, ნიკოლაუს შორის დარბაზში მყოფი მოთამაშეებმა გადაწყვიტეს, ვინ უნდა გამხდარიყო გაზაფხულის სეზონის საუკეთესო მოაზროვნე. საუკეთესო მოაზროვნე გახდა აბსოლუტური ხმით. კარგი სიმღერა ჩამირთეთ თუ შეიძლება, გამოცხადება მაქვს. ნელა მოუმატე. დარბაზის გადაწყვეტილებით და დარბაზის ხმათა უმრავლესობით, სადაც აბსოლუტურად ერთი და იგივე ნიქნეიმი წერია. 1 2 3 4 ნიკოლაუ დაუჩი 6-5 როდესაც დაიჭება გემარზე. ნუჭირა მოხდება ძალიან მაგარი თამაში ხო? ილოცავ ცებო ადამიანო. გამარჯობა, გაიხარე. ილოცავ. მოთამაშის რომელსაც ორჯერ მითხრა უარი. ლამაზო